მოგესალმებით მეგობრებო, გთხოვთ დაბრძანდეთ. ჩემთვის პატივია რომ საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების აგენტოს სახელით მოგესალმოთ და მოგახსენოთ რომ ჩვენ ინოვაციების და ტექნოლოგიების აგენტო უკვე მესამედ მასპინძლობს გლობალური მეწარმეობის კვირეულის ღონისძიებას საქართველოში. მივესალმებით ჩვენს კოლეგებს ზუგდიდში და მიხარია რომ ტრანსგადაცემა ჩვენი ღონისძიებების ხდება ტექნოპარკში ზუგდიდში და განსაკუთრებით ფასეულია ყოველი თქვენგანი რომელიც იქ მიბრძანდა და ესწრება ამ ტიპის ღონისძიებას. მინდა იცოდეთ რომ თქვენ სრულად ჩართულები ბრძანდებით ყველა ჩვენს ღონისძიებაში რაც თბილისში იმართება. ეს ჩვენთვის პრიორიტეტია. რა თქმა უნდა განსაკუთრებით მინდა მადლობა მოვახსენო და გამოვყო ამერიკის საელჩოს და სხვა ორგანიზაციების როლი დახმარება ინოვაციების და ტექნოლოგიების აგენტოსათვის და კიდევ ერთხელ ვისარგებლო შემთხვევით და მადლობა გადავუხადო მათ. გასული წლის ღონისძიების თემა ყოველ წელს გლობალური მეწარმეობის კვირეული ირჩევს ერთ კონკრეტულ თემას, რაზეც მუშაობს. გასული წლის თემა გახლდათ crowdfunding-ი, ანუ სახალხო დაფინანსება. საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო ცხადია არის კავშირში და სრულად იზიარებს უმეტეს თემებს, რასაც გლობალური ეკონომიკის როლი მეწარმეობის სწრაფ განვითარებაში. ამ მიმართულებით ელექტრონული კომერცია და სხვა თემები არის პრიორიტეტი და ჩვენ სწორედ მსოფლიო ბანკის დახმარებით, რომელიც ახორციელებს საქართველოში პროექტს, რომელსაც ქვია ჯინი და ქართულად ის არის ეროვნული ინოვაციების ეკოსისტემის პროექტი. ამ პროექტის პირველი კომპონენტი გახლავთ 10 ინოვაციების ცენტრისა და 3 ინოვაციების ჰაბის შექმნა და ასევე ინტერნეტი განვითარებისთვის კომპონენტი, რომელიც გულისხმობს თავის მხრივ არა მხოლოდ ინფრასტრუქტურის შექმნას, არამედ ტრენინგებს და ცოდნის მიწოდებას უამრავი დაინტერესებული ადამიანისათვის, მათ შორის ელექტრონული კომერციის და ციფრული ეკონომიკის სხვა სფეროების მიმართულებით. რამოდენიმე სტატისტიკური მონაცემი მინდა მოგახსენოთ, რაც ხშირად გვეხმარება ხოლმე სწორი და ზუსტი აზრის ჩამოყალიბებაში. დღეისათვის ცნობილია, რომ წელიწადში სადღაც 500,000-ზე მეტი სამუშაო ადგილი შეიქმნა ამერიკაში მხოლოდ მობილური აპლიკაციების ინდუსტრიაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანი სეგმენტია. ხშირად ამბობენ, რომ ტექნოლოგიის განვითარება ადამიანების დასაქმების საწინააღმდეგო არის. ეს ცხადია, ესე არ გახლავთ. პირიქით, ტექნოლოგიების განვითარება ხელს უწყობს დასაქმებას უფრო მაღალი ანაზღაურებით, დასაქმებას უფრო მაღალი ინტელექტის მქონე პირებისა. ასევე ინტელის მონაცემებზე დაყრდნობით მსოფლიოში 19 მილიონი პროგრამისტია და მათი რაოდენობა 2019 წელს, ანუ 2 წლის შემდეგ 25 მილიონი იქნება. 2020 წელს ახალი სამუშაოს დაწყების მსურველი კანდიდატების 90% ვალდებული იქნება. ისინი დადგებიან საჭიროების წინაშე, რომ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება იცოდნენ ძალიან კარგად და ამისათვის ჩვენ უნდა მოვემზადოთ. დღეს არ არის საჭირო რომ დავალოთ 2019 და 20 წელს და ასევე მინდა ორი სიტყვით შევეხო ჩვენი პროექტის, ანუ ჯინის პროექტის მეორე კომპონენტს და მესამეს, რომელიც მეორე გახლავთ ინოვაციური სერვისების მიწოდება, ხოლო მესამე არის ფინანსებზე ხელმისაწვდომობა. ძალიან ხშირად ბრძანებენ, რომ თეორიულად გასაგებია ყველაფერი, ვიცით რა როგორ გავაკეთოთ, მაგრამ არა გვაქვს საშუალება, ფინანსური საშუალება, რომ დავიწყოთ ბიზნესი. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო ეკონომიკის სამინისტროს CP გახლავთ მოგეხსენებათ და ჩვენ გვაქვს ფინანსებზე ხელმისაწვდომობის მთელი ციკლი, რომელიც იწყება მინი გრანტებით. ეს გახლავთ 5,000 ლარიანი გრანტი 3 მიმართულებით. პირველი ეს არის პროტოტიპის შექმნა, ანუ ადამიანს, რომელსაც აქვს ინოვაციური იდეა და სჭირდება მინიმალური თანხები იმისათვის, რომ პროტოტიპის შექმნას და დარწმუნდეს თავის იდეის რეალობად ქცევის შემდეგ, რამდენად ექნება კომერციული პოტენციალი, ჩვენ მას საშუალებას ვაძლევთ 5,000 ლარიანი გრანტი მიიღოს. ამის შემდეგ მოდის სტარტაპ საქართველოს პროექტი, მოგეხსენებათ საქართველოს პრემიერ-მინისტრის მიერ ინიცირებული, ასევე მსოფლიო ბანკის დახმარებით ხორციელდება ეს პროექტი და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მათ და გულისხმობს 100,000 ლარამდე გრანტის მიღებას იმისათვის, რომ ბაზარზე გავიდეს. და მესამე ეტაპი გახლავთ უკვე წილობრივი გრანტი, ანუ ისეთი გრანტი, რომელშიც თანამონაწილეობა არის აუცილებელი სტარტაპერის მხრიდან დაახლოებით 30% და მისი მოცულობა 9 მილიონ ლარამდე იქნება მას შემდეგ, რაც ამ გადაწყვეტილებას ხელისუფლება მიიღებს და დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან ბევრი თქვენგანი და სხვა არაერთი სტარტაპერი ისარგებლებს ამ ბენეფიტებით, რასაც მე მოგახსენეთ.
ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია რომ თითოეულ თქვენგანს ზუსტად გესმოდეთ ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს ჩემი როგორც თავმჯდომარის და ჩემთვის პატივია რომ თავმჯდომარე ვიყო ამ სააგენტოს ყველა ჩვენი კოლეგის როლი ის გახლავთ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ საქართველოში ინოვაციების და ტექნოლოგიების განვითარებას. ამიტომ ხშირად ხელოვნური ბარიერები ჩვენთან არ არის. არსებობს საშუალება რომ ნებისმიერ ადამიანმა info@gita.gov.gz იმეილი მოიწეროს, ასევე Facebook-ით მოიწეროს და პასუხი მიიღოს და ნებისმიერ შენიშვნას, მოსაზრებას, იდეას, რაც თქვენ გაგაჩნიათ, რომ სააგენტო უფრო ეფექტური იყოს, უფრო უკეთ ვიმუშაოთ, დიდი სიამოვნებით მივიღებთ და გავიზიარებთ. ნება მომეცით რომ სიტყვა გადავცე საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილეს ბატონ გიორგი ჩერქეზიშვილს, რომელიც თავის სიტყვას წარმოთქვამს თქვენთვის. მოგესალმებით. ბევრ დროს არ წავიღებ. პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს საქართველოში და ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს კვირეულის ორგანიზებისთვის. ვშრომობთ როგორც მსოფლიო ბანკთან, ასე ამერიკის შეერთებული შტატების სხვადასხვა ორგანიზაციებთან და გარდა მაგისა გვაქვს ხედვა თუ როგორ უნდა მოხდეს საქართველოს მიერთება ევროკავშირის ციფრულ ერთ მარკეტთან, single market, როგორ უნდა გახდეს და რომელიც მოიცავს სხვადასხვა სფეროებს ეკონომიკის. ეს არის დაწყებული ჯანდაცვიდან დამთავრებული ტურიზმით თუნდაც და რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი აი კომპონენტების განვითარება, რომელიც შემდგომში ჯამში ერთობლივად მოგვცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ გვქონდეს ერთიანი პლატფორმა. მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გადაუხადო საელჩოს და ინოვაციების ტექნოლოგიების სააგენტოს და გისურვოთ წარმატებული დღე. დიდი მადლობა ბატონო გიორგი. სიტყვას გადავცემთ ბატონ დუაით ნასტრიმს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოდან ბრძანდება. Mr. Duane. Thank you. First of all, thank you very much for the invitation to come here. I'm getting quite familiar with this place. This is my third year in Georgia working at the embassy, and this is my third Global Entrepreneurship Week, and each one gets better and better. I think that's due to the strong partnership between the Ministry of Economy and JITA in particular. I know Georgi and I, the Deputy Minister, have done this before, and so I'm very, very excited to be here, and I'm very excited in particular to be here because of the potential here in Georgia for entrepreneurship, innovation, and in particular a focus on the digital economy. The question for me is always defining what these things are and what is the digital economy. I think really it's taking advantage of technology and really focusing on human capital versus physical capital. And so I think Georgia is particularly well placed to do that, given the level of education here, given the enthusiasm that I see from particularly folks who are much younger than I am. There is a lot of enthusiasm here, and there are a lot of people doing really great work. So we're very excited to be participating again with the Georgian government. I think that. We were talking earlier, I was mentioning earlier, I served in Ireland for 3 years, and I saw a lot of the same things there that I see here. The Irish economy really focused on sort of human capital and knowledge-based industries, and it paid off for them. And I think that the same could be said for Georgia as well too. Some of the other similarities: there's such a strong banking system in Ireland. Similarly strong banking system here, which you need, and there more and more there are other forms of finance popping up that reach to the startup community, who oftentimes don't have access to capital because they don't really have collateral necessarily. So I think there's a great opportunity on the financial sector as well too. I think it's time right now is the right time for Georgia to sort of focus on the digital economy, focus on those suite of industries that focus on human capital and brain work, as I like to say, because again, Georgia has plenty of that, and that's really some comparative advantage for Georgia. And I think that's one of the things that the government can do to support this is actually, and we were talking about this earlier. It's funny because just coincidentally I got into a conversation about attracting not only
retaining Georgians who are active in this space, but also attracting internationally mobile professionals from around the world who don't necessarily need to be tied to a desk in one place like I do, unfortunately. Fortunately, I'm tied to a desk here in Georgia, so that's wonderful. But you know, getting these folks who can work anywhere for 3 to 4 months. 3 to 4 months or longer, and who can move here, but it's incumbent upon, I think, the Georgian government at this point is to market this a little bit more, market the great things about Georgia. I love living here. They're going to have to drag me out of here when I have to leave, but I think it's very, very important for the Georgian government to focus on that. But again, I think Georgia's up to the task. I think the government's up to the task. I think, you know, with the support of the Ministry of Economy and JITA and Invest, you know, in Georgia and some of the other organizations out there working in this space, I think that Georgia will succeed. I unfortunately have to leave next summer, but I will be following this as you all move forward, and I will be back to check in every once in a while. So thank you again for inviting me, and I really, really appreciate the opportunity to say a few words. Thank you. Thank you, Mr. Dwight. ახლა ჩვენ პანელური სესია უნდა დავიწყოთ. მე გთავაზობთ, რომ ვიდეო გავუშვათ ხმით და დავბრძანდეთ პანელური სესიისთვის. დიდი მადლობა. ხო შეგიძლიათ რომ ხმით გავუშვათ. დღემშვიდობისა, დღეს კარგი დღეა და ძალიან მიხარია რომ ერთად ვართ. ძალიან დიდი მადლობა ბატონებს მის საუმებელი სიტყვებისთვის, მადლობა სტუმრებს მობრძანებისთვის, თქვენ ყველას ძალიან დიდი მადლობა აქ ყოფნისთვის. მათ მადლობა ვინც ახლა ლაივსტრიმის მეშვეობით თვალს გადაეონებს და მადლობა ორგანიზატორებს, რომლებიც ზრუნავენ იმისთვის, რომ დღევანდელი დღე და ეს კვირა გლობალური მეწარმეობის იყოს ესეთივე გლობალური და საინტერესო, როგორც უნდა იყოს. მინდა წარმოგიდგინოთ პანელური დისკუსიის სტუმრები. ქალბატონი ნათია ვეფხვაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია USAID პროექტის ზრდა. ბატონი გიორგი ჩოგოვაძე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია. ბატონი მამუკა სამხარაძე, სერვისების განვითარების სააგენტო. ბატონი ოთარ ანთია, აწარმოე საქართველოში. ქალბატონი ნათია სვანიძე, TBC სტარტაპერი. ეს არიან ადამიანები, რომლებიც უშუალოდ უძღვებიან იმ პროექტებს და იმ პროგრამებს, რომელსაც საქართველოს წინაშე უმნიშვნელოვანესი როლი აკისრია, რომელიც ეხება მეწარმეობის განვითარებას და ალბათ ძალიან საინტერესოა მოვისმინოთ თუ რა მიმართულებებით მუშაობს ეს ორგანიზაციები და რა ნაბიჯები იქმნება იმისათვის, რომ ციფრული ეკონომიკის როლი მეწარმეობის სწრაფ განვითარებაში კიდევ უფრო განვითარდეს, ესე რომ ვთქვათ. მე თორნიკე ჯობავა ვარ, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თანამშრომელი. პროგრამის ინტერნეტი განვითარების კოორდინატორი და დღევანდელი შეხვედრის მოდერატორი. მადლობელი ვარ, რომ ხვდაწილად ეს პატივი და მინდა რომ შემოგიერთდეთ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მიკროფონი გვაქვს? თუ ერთია მხოლოდ. ერთი მიკროფონი მინდა გთხოვოთ თუ შეიძლება. როცა საუბრობთ მეწარმეობის განვითარებაზე საქართველოში, ალბათ პირველი რაც გვახსენდება არის პროგრამა აწარმოე საქართველოში, კერძოდ მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის კომპონენტი. ამიტომ მინდა რომ პირველი კითხვით ბატონ ოთართან გადავიდე და ვკითხო თუ როგორ მიდის მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის კომპონენტი, რამდენი ბენეფიციარი ყავს ამ პროგრამას, თქვენი პროექტის მეშვეობით რამდენი ახალი ბიზნესი შეიქმნა საქართველოში და არიან თუ არა მათში ისეთები, რომლებიც აქტიურად იყენებენ ციფრულ ტექნოლოგიებს. მოგესალმებით, დილამშვიდობისა. პირველ რიგში და ზოგადად მისასალმებელია ის ფაქტი, რომ როდესაც მეწარმეობის ხელშეწყობაზე ვსაუბრობთ, პირველი აწარმოე საქართველოში გვახსენდება. ნამდვილად ჩვენთვის პოზიტიური მოვლენა. თუმცა, რა თქმა უნდა, საქართველოს მთავრობის მიერ მოხდა უკანასკნელი წლების განმავლობაში მთელი რიგი სხვა პროგრამების ინიცირება, რომელიც ანალოგიურად მეწარმეობის ხელშეწყობაზე არის ორიენტირებული. რაც შეეხება ზოგადად აწარმოების საქართველოში და მის მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის კომპონენტს, როგორც მოგეხსენებათ, აღნიშნული კომპონენტი საკმაოდ აქტიურად ხორციელდება 2015 წლიდან. ეს პროექტი დაიწყო სპეციალურად იმისთვის, რომ მაქსიმალურად შეგვენარჩუნებინა, ისე რომ ვთქვათ, ჩვენ მიერ ინიცირებული პროგრამების ინკლუზიურობა, ანუ
საზოგადოების და ყველა მასშტაბის მეწარმე სუბიექტს ქონოდა მეტნაკლებად თანაბარი ცდომა წარმოების ფაქტორებზე და ეს პროგრამა ზუსტად დღეს რეგიონში ბიზნესის განვითარების სურვილის მქონე ადამიანებს და იდეის მქონე ადამიანებს აძლევს იმის საშუალებას, რომ აბსოლუტურად ურისკოდ სახელმწიფოს მხარდაჭერით მოახდინონ საკუთარი იდეების მატერიალიზაცია და კომერციალიზაცია. რაც შეეხება შეფასებას ზოგადად საკმაოდ წარმატებით ხორციელდება ეს პროექტი, რასაც მოწმობს ის ფაქტი, რომ მიუხედავად იმისა, რომ თავდაპირველად პროექტი 2015-2016 წლებში უნდა განხორციელებულიყო საზოგადოების მხრიდან საკმაოდ მაღალი და დიდი ინტერესიდან გამომდინარე. ეს პროექტი 2017 წელსაც გაგრძელდა. დღეს მდგომარეობით ჩვენ მთელი საქართველოს მასშტაბით 5000-მდე სამეწარმე უნარით დაჯილდოებულ ადამიანს მივეცით საშუალება, რომ საკუთარი იდეები პრაქტიკაში განეხორციელებინათ და ასევე თანამედროვე ბიზნეს პრაქტიკების შესახებ ცოდნა მივაწოდეთ 8800-9000-მდე ბენეფიციარს. და 2017 წლის ბოლომდე აღნიშნულ სტატისტიკას ასევე დაემატება 4000-მდე ახალი მეწარმე სუბიექტი, ბენეფიციარი და დატრენინგებულების რაოდენობა 14000-მდე გაიზრდება. აწარმოებთან ურთიერთობა იწყება ციფრული ტექნოლოგიით. ანუ იმისათვის რომ ადამიანმა შეავსოს აპლიკაცია, საჭიროა შემოვიდეს თქვენს ვებგვერდზე, შეავსოს ონლაინ აპლიკაცია, შემდგომ იწყება გადარჩევის პროცესი და ამის შემდგომ ისევ ურთიერთობა გრძელდება ონლაინ რეჟიმში. ანუ მაინტერესებს რატომ აირჩიეთ ურთიერთობის ეს ფორმა და შეუწყოთ თუ არა ამან ხელი ციფრულ, ესე ვთქვათ, ციგნიერების განვითარებას ირიბად ან პირდაპირ მეწარმეებში. ზოგადად თავდაპირველად, როდესაც ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული, რომ ეს პროექტი უნდა განხორციელებულიყო მაქსიმალურად აი ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებით, ყველა ეტაპზე იყო საკმაოდ ისეთი პრობლემური საკითხი, იმიტომ რომ მზაობა ზოგადად არ ვიცოდით როგორი შეიძლება ყოფილიყო და რამდენად მარტივი იქნებოდა ეს ამ პროექტის საბოლოო მომხმარებლებისთვის, თუმცა რაც შეიძლება თამამად ითქვას დღეს, რომ აი იმ ხშირად დასმულ კითხვებს შორის მოდი ესე ვთქვათ, რომელიც ჩვენი პროგრამის მიმართ ისმება, არც ერთ მომენტში არ ფიგურირებს ის, რომ გაციფრულება, მოდი ესე ვთქვათ, ამ პროგრამაში მონაწილეობის რაიმე ტიპის დაბრკოლება და ტვირთად დააწვა ამ პროგრამაში ჩართვის სურვილის მქონე ნებისმიერ ადამიანს. ანუ ეს საკითხი საერთოდ დღის წესრიგში არ იდგა, იმდენად მარტივად მოახდინეს ზოგადად ადაპტირება ამ პროგრამის ახალ პირობებთან. ამას ასევე ხელი შეუწყო იმან, რომ ჩვენ რეგიონებში თითქმის ყველა რეგიონში ყავდა წარმომადგენელი, რომელიც თუ რაიმე ტიპის ესეთი პრობლემის წინაშე დადგებოდა პროგრამაში მონაწილეობის სურვილის მქონე პოტენციური ბენეფიციარი, მას აუცილებლად გაუწევდნენ კვალიფიციურ მომსახურებას და აი ამ ესე რომ ვთქვათ, ახალ ტექნოლოგიებით გამოწვეული დაბრკოლებებს, რომელსაც შეიძლება ისინი შეხებოდნენ, მინიმუმამდე დაუყვანდნენ, ესე რომ გაციფრულებაც ჩვენთვის იყო როგორც ასეთი პრიორიტეტი, იმიტომ რომ ჩვენ გვესახება თანამედროვე ბიზნესი და ციფრული ტექნოლოგიები, ეს არის განუყოფელი ნაწილები და შესაბამისად ჩვენც გვინდოდა რომ აი ყველაზე პირველი ნაბიჯებიც ამ მიმართულებით, აი ციფრული ტექნოლოგიები და ეს ციფრული მიმართულება ინტეგრირებული ყოფილიყო მთლიანად ჩვენ პროგრამაში. და როგორც ვატყობთ, საკმაოდ პოზიტიურად აისახა ეს პროგრამის მიმდინარეობაზე. ამა ხელი შეუწყო არა მხოლოდ რაღაცა იმ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვას, არამედ ზოგადად ეფექტიანობას გაზარდა პროგრამის განხორციელების, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის სახელმწიფო პროგრამა, სადაც დაფინანსება ხდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან და შესაბამისად ზუსტად ამ გადაწყვეტილებამ, რომლის მიხედვითაც ციფრული ტექნოლოგიების გამოყენება მოხდა საკონკურსო ეტაპებზე, თითქმის ყველაზე მნიშვნელოვნად გაზარდა, ესე რომ ვთქვათ, პროგრამის განხორციელების ეფექტიანობა ხარჯების ნაწილში. და ანალოგიურად ასევე პოზიტიურად აისახა საკმაოდ პოზიტიურად თვითონ მეწარმეების ჩართულობაზე და მათ შემდგომ ინტერესზე იმ მიმართულებით, რომ მაქსიმალურად მოეხდინათ აი ამ ახალი ტექნოლოგიების ინტეგრირება მათ ყოველდღიურ ბიზნეს საქმიანობაში. სავარაუდოდ შეუწყო კიდევაც ხელი ალბათ ამ ადამიანებს, ასე ვთქვათ, მოინდომეს უფრო მეტი ეისწავლოთ, იმიტომ რომ სხვანაირად გარკვეულწილად ალბათ რაღაც იზოლებაც იყო, თუმცა კარგი კუთხით იზოლება, რომ
ეს ტექნოლოგიები აითვისებინათ, რომ თქვენამდე მოსულიყვნენ. აწარმოის საქართველოს მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამის გარდა აქვს ასევე ცალკე მიმართულება, რომელიც არის სასტუმროების ინდუსტრია და სანამ გადავალ ტურიზმის ადმინისტრაციასთან შეკითხვით, მაინტერესებს უბრალოდ ამ მიმართულებით, ანუ რა ხორციელდება, რამდენი ბენეფიციარი გვყავს, არის თუ არა ამ კომპონენტში გათვალისწინებული ციფრული კომპონენტი, ეგრეთ წოდებული, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ნახეთ ჩვენ რომ ძალიან ბევრი სასტუმრო გაიხსნა, განსაკუთრებით საქართველოს რეგიონებში, საშუალო და მაღალი სტანდარტის მქონე სასტუმროები საკმაოდ ბევრია, ამიტომ აი ამ მიმართულებით როგორ მუშაობს აწარმოის მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის კომპონენტი ჩვენი ერთ-ერთი აქტიური კომპონენტია, ისე რომ ვთქვათ, რომელსაც სტატისტიკურად ძალიან ბევრი ბენეფიციარი ყავს თვითონ პროგრამის სპეციფიკიდან გამომდინარე, თუმცა ასევე უმასპინძლის საქართველოში ჩვენი ერთ-ერთ ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტს წარმოადგენს და პატარა ისეთი პროექტის აღწერა რო გავაკეთოთ, ეს პროექტი გულისხმობს საქართველოს რეგიონებში საშუალო და მაღალი სტანდარტის სასტუმრო ობიექტების მშენებლობას, რაც ხელს შეუწყობს ზუსტად რეგიონებში არსებული აი ტურისტული პოტენციალის პოზიტიურ უტილიზაციას, ესე რომ ვთქვათ, და ვიზიტორებისთვის მაღალი ხარისხის მომსახურების გაწევას. დღეს მდგომარეობით ჩვენი პროექტის ფარგლებში მხარდაჭერილი არის 35 სასტუმრო ობიექტი, რომელიც საქართველოს მთელ ტერიტორიებზე არის განაწილებული გარდა თბილისისა და ბათუმისა, გამომდინარე იქიდან, რომ ეს პროექტი ხორციელდება ყველგან გარდა თბილისისა და ბათუმისა. შესაბამისად, საუბარი არის 35 სასტუმრო ობიექტზე, რამაც ქართულ ტურისტულ პოტენციალს შემატა 1000-ზე მეტი ახალი ოთახი. და დაასაქმა საქართველოს რეგიონებში იგივე ტურიზმის სფეროში 1100-მდე ინდივიდი, რომელიც დღეს შეიძლება ითქვას, რომ მომსახურების ამ სფეროში არიან აქტიურად ჩართულები. თუმცა რაც შეეხება ზოგადად ამ ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებას ამ მიმართულებით, ეს არ არის ახალი ფაქტი, რომ ზოგადად მასპინძლობის ინდუსტრიაში ესე რომ ვთქვათ, ეს ციფრული ტექნოლოგიები უკვე ძალიან დიდი ხანია მნიშვნელოვან როლს თამაშობენ და არის მთელი რიგი რაღაც ისეთი მეთოდოლოგიისა, რომელიც ხშირად გამოიყენება და ამას ჩვენ ვცდილობ, რომ ჩვენი ბენეფიციარებისთვის, ესე რომ ვთქვათ, ამ სიახლეებს აუწყოთ ფეხი. რა თვალსაზრისით, ანუ ჩვენ გარდა იმისა, რომ მეწარმეს, ანუ ბენეფიციარს ვეხმარებით სასტუმრო ობიექტის მშენებლობაში და ამ მიმართულებით მიღებული კომერციული სესხის თანადაფინანსებას ვაკეთებთ, გარდა ამისა ჩვენ ასევე ჩვენს ბენეფიციარებს აქტიურად ვეხმარებით ტექნიკური მხარდაჭერის მიმართულებით, რომელიც გულისხმობს ზუსტად აი იმ სტანდარტების ან თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვის პროცესში, რაც შეიძლება ბენეფიციარს სასტუმრო ინდუსტრიის მიმართულებით დასჭირდეს შემდგომი განვითარების პროცესში. ამ თვალსაზრისით, აი ამ ტექნოლოგიების დანერგვასთან დაკავშირებული ხარჯების დაახლოებით 80%-ის ანაზღაურებას და აი დაახლოებით 80%-ით შემცირება ზუსტად აი იმ ხარჯების, რომელიც შეიძლება ამ ტექნოლოგიების დანერგვასთან იყოს დაკავშირებული. და გარდა ამისა, ჩვენ ასევე ჩვენს პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ხშირად ვახდენთ ჩვენი ბენეფიციარების იგივე ცნობიერების ამაღლებას, თუ რამდენად მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს ციფრული ტექნოლოგიების დანერგვა მათ საქმიანობაში, იმისთვის, რომ უფრო მეტად მოახდინონ მათ მიერ გაწეული თუ გასაწევი სერვისების პოპულარიზაცია არა მხოლოდ ადგილობრივ, არამედ საერთაშორისო დონეზე და რამდენად ყველაზე უფრო ის ბიზნესისთვის რაც მნიშვნელოვანია, ხარჯ-ეფექტიანი შეიძლება საბოლოო ჯამში ეს იყოს. ტრენდი და ტენდენცია არის ძალიან პოზიტიური, ახლა მე ვსაუბრობ ჩვენი ბენეფიციარების გადმოსახედიდან, ისინი ძალიან მარტივად ახდენენ ამ ყველაფრის ინტეგრირებას და ძალიან კარგად ხედავენ იმ უსაზღვრო შესაძლებლობებს, რომელიც აი ციფრული მიმართულებით მათი შემდგომი განვითარების თვალსაზრისით შეიძლება არსებობდეს. ტურიზმის მიმართულებით ასევე ძალიან აქტიურად მუშაობს ზრდა, ამიტომაც მინდა რომ შემდეგი კითხვით ქალბატონ ნათიესთან გადავიდე. რამდენადაც ვიცი, ბოლო პერიოდში 300-მდე სასტუმრო დარეგისტრირდა Booking.com-ზე თქვენი პროგრამის მეშვეობით, ამიტომაც მინდა რომ თქვენთან გადმოვიდე შემდეგი შეკითხვით, რამდენად გაზარდა ზრდამ ცნობიერება ციფრული ეკონომიკის შესახებ ქართულ მეწარმეებში. მოგესალმებით.
თუ გავითვალისწინებთ ქვეყანაში არსებულ დონეს წიგნიერებას ციფრულ ტექნოლოგიებზე, ციფრულ ეკონომიკაზე, ცოტა ამბიციური განაცხადი იქნებოდა ჩვენის მხრიდან, რო გვეთქვა, რომ დიდი ზეგავლენა მოვახდინეთ ქვეყანაში ციფრული წიგნიერების გაძლიერების თუ გაღრმავების თვალსაზრისით. თუმცა იმ კონკრეტულ სამიზნე რეგიონებში, სადაც ზრდა მუშაობს, ეს არის სამცხე-ჯავახეთი, სამეგრელო და პანკისის ხეობა და იმ კონკრეტულ ბენეფიციარებთან, რომლებთანაც ჩვენ მუშაობთ, მცირე ტიპის სასტუმროები და მცირე საოჯახო სასტუმროები, მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შედეგები მოვიტანეთ, რადგან მოსახლეობას განსაკუთრებით სამეგრელოში არ ქონდა ელემენტარული ცოდნა იმეილის შესახებ, კომპიუტერულ ტექნოლოგიებთან მუშაობის შესახებ, მათ არ იცოდნენ ის შესაძლებლობები, რომელიც ციფრულ მეწარმეობას საერთოდ მოაქვს ნებისმიერი ბიზნესისთვის და განსაკუთრებით მცირე ბიზნესისთვის. ჩვენ დავარეგისტრირეთ მცირე ტიპის პრინციპში სტარტაპები, მცირე ტიპის საოჯახო სასტუმროები სხვადასხვა საერთაშორისო საიტებზე, როგორც არის Booking.com, Airbnb, TripAdvisor, ვიმუშავეთ რესტორნებთანაც და თვითონ მოსახლეობა და მცირე ტიპის სასტუმროების და საოჯახო სასტუმროების მეპატრონეები დარჩნენ გაოცებულები და თვითონ იხილეს ის რეალური შედეგი და სარგებელი, რომელიც მოაქვს ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებას. ანუ გაიზარდა მათი გაყიდვები საგრძნობლად განსაკუთრებით ზაფხულის სეზონში და ჩვენ ეს აქტივობა დაუკავშირეთ ამ ანაკლიობა ფესტივალს, რომელიც ანაკლიაში გაიმართა და ჯენფესტს, რადგან ამ პერიოდში სამეგრელოში ელოდნენ დიდ მოზღვავებას ტურისტების მოსახლეობამ თვითონ იხილა რეალური შედეგი, რომელიც მოუტანა მათ აი ამ საერთაშორისო საიტებზე დარეგისტრირებამ და ციფრულმა მეწარმეობამ, ასე ვთქვათ, ციფრულმა კომერციამ და ციფრულმა გაყიდვებამ. რამდენად აპირებთ, რომ ეს ყველაფერი სხვა ბიზნესებშიც გადაიტანოთ, ანუ გააციფრულოთ სხვა ბიზნესები, იმიტომ რომ სტატისტიკის დეპარტამენტის მიხედვით, ანუ ყველა მისთ რომ ესეა, ბიზნესები უმრავლესობა ჩართული არიან ვაჭრობაში და ყიდვა-გაყიდვაში, თუ არ ჩავთვლით იმ ბიზნესებს, რომელთა საქმიანობაც საერთოდ უცნობია, ყველაზე მეტი პროცენტული წილი სწორედ ესეთ ბიზნესებზე მოდის. ანუ აპირებთ თუ არა, რომ სხვა ბიზნესებიც გააციფრულოთ გარდა სასტუმროებისა. იცით რა, პრინციპში ზდას ძირითადი სამიზნე სექტორი არის ტურიზმი და სოფლის მეურნეობა, თუმცა ჩვენ ძალიან კარგად ვაცნობიერებთ თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებას განსაკუთრებით მცირე ბიზნესებისათვის, თუ მათ უნდათ რომ გაზარდონ სეილები, თავიანთი ასე ვთქვათ წარმომადგენლობა გააძლიერონ საერთაშორისო ბაზრებზე, რომ ვთქვათ შეუძლებელია დღეს კონკურენცია გაუწიო მსხვილ კომპანიებს თუ შენ არ იყენებ ციფრულ ტექნოლოგიებს და იმასაც თუ გავითვალისწინებთ, რომ გარდა ამ ტურიზმის და სოფლის მეურნეობის სექტორში რეგისტრირებული მეწარმეებისა, ჩვენ ზოგადად მუშაობთ მცირე და საშუალო ზომის საწარმოებთან, რა თქმა უნდა, შემდგომში ჯიტასთან თანამშრომლობით, რა თქმა უნდა, ჩვენ ვაპირებთ ვიმუშაოთ ამ მიმართულებით, გავამაღლოთ წიგნიერებას ზოგადად მოსახლეობაში მცირე და საშუალო ზომის მეწარმეებში, განსაკუთრებით ამ ციფრული ტექნოლოგიების შესახებ, დავანახოთ მათი შესაძლებლობები, იმიტომ რომ უბრალოდ არ იციან, თქვა რა შესაძლებლობა არსებობს და რა შეიძლება მათ ბიზნესს მოუტანოს ამ ციფრული ტექნოლოგიების გამოყენებამ. ამ მიმართულებით აუცილებლად ვიმუშავებ ჯიტასთან თანამშრომლობით. დიდი სიამოვნებით. თქვენ ახლა ახსენეთ, რომ თქვენ აქტიურად მუშაობთ სამეგრელოს რეგიონში. ჩვენ ახლა live stream-ის მეშვეობით თვალს გვადევნებენ ზუგდიდის ტექნოპარკიდან და ალბათ აინტერესებთ თუ როგორ უნდა ჩაერთონ თქვენს პროგრამაში მეწარმეები. პირველ რიგში ყველას მოუწოდებ, რომ ყურადღებით დადევნონ თვალი ჩვენს ვებგვერდს, ეს არის დაჯორჯია.g, ასევე ჩვენს Facebook-ს, რომელზეც შეუძლიათ ასე ვთქვათ დაგვიმეგობრდნენ. ჩვენ Facebook-ს და ვებგვერდს ყოველ წუთში ვანახლებთ, ასე ვთქვათ, ყველა მომავალი პროგრამა, რომელიც ჩვენ გვაქვს, პირველ რიგში ვდებთ აი ამ საჯარო საიტებზე და შემდეგ შეუძლიათ მიმართონ ჩვენს რეგიონულ ოფისს, ეს არის ზუგდიდში ლაღიძის 3 ნომერში.
ჩვენი პროექტი აქტიურად პარტნიორობს ჰუმანიტარულ ფონდ აფხაზეთთან, სწორედ მათთან ერთად ასე ვთქვათ ვიზიარებთ საერთო ოფისი გვაქვს რეგიონში, შეუძლიათ მიმართონ ჩვენს წარმომადგენლებს, რომლებიც აუცილებლად დაეხმარებიან, რომ პროაქტიურად ჩაერთონ ჩვენს მიერ გამოცხადებულ ამა თუ იმ პროგრამაში, იქნება ეს საგრანტო პროგრამა თუ რაღაც ტრეინინგი და ასე შემდეგ. ბოლო პერიოდში შეინიშნება საქართველოში ტურიზმის ნაკადის ზრდა, რაშიც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ბუნებრივი ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციას, ამიტომ მინდა რომ შემდეგი კითხვით ბატონ გიორგისთან გადავიდე. რამდენადაც ვიცი, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია აქტიურად მუშაობს ინტერნეტ სივრცეში საქართველოს პოპულარიზაციისთვის, რის შედეგიც არის ის, რომ Lonely Planet-ში საქართველოს ტოპ 10 ქვეყანაში მოხვდა, რომელშიც უნდა იმოგზაურო, ასევე ძალიან მალე ვიხილავთ National Geographic-ის მთავარ გვერდებზე საქართველოს, ეს ბუნებრივია კიდევ უფრო შეუწყობს ხელს საქართველოში ტურისტული ნაკადების შემოდინებას. რა იქნება შემდეგი? კიდევ რა ნაბიჯებს გადადგავს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია? ჩვენ როდესაც ახალ სამოქმედო გეგმას ვაკეთებდით დაახლოებით 3 წლის წინ, რა თქმა უნდა, ვხედავდით და ვაანალიზებდით თუ როგორ ვითარდება ციფრული სამყარო, ციფრული პლატფორმები, ციფრული მეთოდოლოგიები და რა თქმა უნდა გავითვალისწინეთ ეს ყველაფერი ტურიზმის განვითარების და ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაციის საკითხებში. მხოლოდ ეს რომ მეთქვა, ალბათ საკმარისი არ იქნებოდა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია ამის არაღიარება, იქნებოდა რა თქმა უნდა დიდი შეცდომა, თუმცა ის რომ შეცდომას არ უშვებთ, კიდევ არ ნიშნავს რომ სწორ რაღაცას ვაკეთებთ. ამიტომ მე მოგიყვებით იმ წარმატებებზე, რომელსაც მივაღწიეთ ციფრულ სამყაროში, იმისათვის რომ ჩვენი ქვეყანა უფრო პოპულარული გაგვეხადა, უფრო ცნობილი და ცნობადი გაგვეხადა. ის რომ ტურისტების რაოდენობა იზრდება ფაქტია, რომელსაც აქვეყნებს შინაგან საქმეთა სამინისტრო ყოველთვიურად და ჩვენ საზოგადოებას ვაცნობთ. 2016 წელს პირველი წელიწადი იყო თქვენ გახსოვთ ყველას, როდესაც 6 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაური ეწვია ჩვენ ქვეყანას, წელს უკვე 7 მილიონზე მეტი ადამიანს ველოდებით და ეს უკვე თამამად შეგვიძლია ვთქვათ, რამე თუ 10 თვის განმავლობაში ჩვენ არათუ დავეწიეთ წინა წლის 12 თვის მონაცემებს, არამედ გავაუმჯობესეთ 2016 წელიწადის მთლიანი მაჩვენებლების 70,000 ადამიანით. როგორც გითხარით, ჩვენი ამოცანა იყო, რომ გამოგვეყენებინა ყველა ის ციფრული ტექნოლოგია თუ პლატფორმა, რომელიც სოფლიოში არსებობდა ტურიზმის განვითარების კუთხით, იდენტიფიცირება საკმაოდ მარტივი იყო, ეს არის კორპორაცია Google, ეს არის TripAdvisor, ეს არის Expedia და ეს არის Lonely Planet, ეს ყველაზე დიდები, ესე ვთქვათ. გარდა ამისა, არის სხვადასხვა მიმართულება, მაგალითად ტრადიციული ნაწილიდან, სადაც ჩვენ ჟურნალისტების ჩამოყვანით, მათი რიცხვი 2016 წელს 600-ზე მეტი იყო, წელს 800-მდე საერთაშორისო ჟურნალისტი ეწევა ჩვენი მოწვევით საქართველოში, რომლებიც სხვადასხვა სტატიებს და ამ სტატიების ელექტრონული ფორმატის გამოცემებს და ბლოგებში ასახავს ჩვენ ქვეყანას. დავიწყოთ კორპორაცია Google-ით, რომელსაც მოგეხსენებათ, რომ გააჩნია ძალიან დიდი დატა, ძალიან დიდი ანალიტიკური საშუალებები და ჩვენ მათთან თანამშრომლობა დავიწყეთ იმისათვის, რომ ციფრული მარკეტინგული კამპანიების დროს სწორედ გაგვენაწილებინა თანხები, თქვენ იცით, რომ ფონდი სარეკლამო ყოველთვის შეზღუდულია და მნიშვნელოვანია მარკეტების მიმართულებით, ბაზრების მიმართულებით თანხების სწორად გადანაწილება, შემდეგ ამ ბაზრებზე იმ პლატფორმების არჩევა, სადაც დაიხარჯებოდა ფული, მაგალითად, რა თანხა უნდა დაიხარჯოს პირობითად უკრაინაში, Facebook-ზე, რა თანხა უნდა დაიხარჯოს Google-ზე, YouTube-ზე და ასე შემდეგ. და მესამე ეტაპი, რაც არის დაგეგმვის პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანი, თვითონ ამ პლატფორმების შიგნით როგორ უნდა დაიხარჯოს ეს თანხები. მაგალითად, იგივე Google-ის მიმართულებით, რა თანხა უნდა დაიხარჯოს Google Search-ზე, ბანერებზე და ვიდეოების ჩვენებაზე. ამ ყველაფერთან ერთად, დაგეგმვასთან ერთად, ჩვენ Google-თან ერთად ჩავატარეთ სხვადასხვა ტიპის ტრენინგები და რა თქმა უნდა, შეფასების ნაწილი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, Google-თან ერთად შევაფასეთ, რამდენად ეფექტური და წარმატებული იყო ეს კამპანიები. სწორედ იმ ტექნიკური თუ ტექნოლოგიური თვალსაზრისით, როგორიც არის საიტზე გაჩერების საშუალო დრო, bounce rate და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ჩვენ თანამშრომლობთ კომპანია TripAdvisor-თან, სადაც
10 ქვეყანაში ერთობლივი კამპანიები გვაქვს, უბრალოდ ვიყენებთ მათ როგორც მარკეტინგულ არხს და საქართველოს პოპულარიზაცია ხდება 10 ყველაზე წარმატებულ TripAdvisor-ისათვის ყველაზე წარმატებულ ქვეყანაში. იგივე შეგვიძლია ვთქვათ ექსპედიაზე, სადაც 3 ყველაზე დიდი ბაზარი შევარჩიეთ, სადაც ყველაზე ძლიერად არის წარმოდგენილი ექსპედია, ეს გახლავთ დიდი ბრიტანეთი, გერმანია და ამერიკის შეერთებული შტატები და სწორედ მათთან ერთად ამ ბაზრებზე მიდის მუშაობა. საბოლოოდ სულ რამოდენიმე ხნის წინ გამოცხადდა, რომ Lonely Planet-ი, რომელიც გახლავთ მსოფლიოში ყველაზე დიდი გიდი, როგორც გამოცემების ნაწილში, ასევე ვებსაიტისა და აპლიკაციის ნაწილში, მათ საქართველოს შეიყვანეს 10 ყველაზე მნიშვნელოვან და საინტერესო destination-ში, რომელშიც ადამიანმა უნდა იმგზავროს 2018 წლის განმავლობაში. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს კიდევ ერთი საინტერესო პროექტი, რომელსაც მეორე წელია უკვე ჩვენი მხარდაჭერით ხორციელდება, ეს გახლავთ პროექტი Touch-ი. ეს არის ციფრული სამიტი, რომელშიც ჩვენი მიზანი გახდათ, რომ გარდა ციფრული ტექნოლოგიების სხვადასხვა მიმართულებისა წარმოდგენილი ყოფილიყო ტურიზმის ნაწილში ციფრული ლიდერები, როგორიც არის იგივე Google, იგივე TripAdvisor-ი, National Geographic და ასე შემდეგ. საერთო ჯამში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს წარმოდგენილია მსოფლიოს მასშტაბით ისეთ მნიშვნელოვან პლატფორმებზე, როგორიც გახლავთ Google, Expedia, TripAdvisor, Lonely Planet-ი და ამავდროულად ჩვენ ეს არის ჩვენი თვითკმაყოფილების საფუძველი, ჩვენ გავააქტიურებთ ამ მიმართულებას, რამე თუ მსოფლიო მიდის აქეთკენ, როგორც რითიც დავიწყე, მით დავამთავრებ. მსოფლიოში ძალიან დიდი ნაბიჯები და ძალიან დიდი ტემპებით ხდება ციფრული ტექნოლოგიების შემოსვლა ჩვენ ცხოვრებაში, შესაბამისად ეს პლატფორმები და ეს ტექნოლოგიები ხდება კიდევ უფრო მნიშვნელოვანი და საინტერესო იმისათვის, რომ საქართველოს სწორედ იყოს პოზიციონირებული მსოფლიოს წინაშე. დიდი მადლობა. მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მოსაწვევი გთხოვოთ Touch-ის ღონისძიებაზე. და მინდა რომ შემდეგი კითხვით გადავიდე ბატონ მამუკასთან, რადგან როდესაც საუბრობთ ციფრული ეკონომიკის როლზე და მის განვითარებაზე, ბუნებრივია გვერდს ვერ აუვლით სახელმწიფო სერვისებს, რომელზე ხელმისაწვდომობაც დღეს ინტერნეტი არის ხელმისაწვდომი და მინდა კითხოთ კიდევ რა სიახლეებს უნდა ველოდეთ სერვისების განვითარების აგენტოსგან, ან ციფრული სერვისების კიდევ უფრო მაღალი ხელმისაწვდომობის, ასე ვთქვათ, ხელმისაწვდომობის გაზრდის მიზნით. მოგესალმებით, დღევანდელი ჩემი პასუხი იქნება არა კონკრეტული სერვისები, არამედ ის მექანიზმები, რომელიც სახელმწიფოში ხელს შეუწყობს ელექტრონული სერვისების კიდევ უფრო ესე ვთქვათ ეფექტურად მიღებას. რატომ მინდა ამაზე ყურადღება გამომახვილო? იმიტომ რომ როგორც უკვე მოხსენებდა ახსენეს, მსოფლიო მიდის ელექტრონული ურთიერთობებისაკენ და ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოში არსებობდეს ეფექტური საშუალებები, რათა მცირე კრიტიკულობის და მაღალი კრიტიკულობის ბიზნეს პროცესები განვახორციელოთ დისტანციურად. დღეს საქართველოში არსებობს ძალიან ბევრი წარმატებული პლატფორმა, სადაც ხდება ელექტრონული ურთიერთობა სხვადასხვა ფორმატში სახელმწიფოსა და ბიზნეს შორის, მოქალაქესა და ბიზნეს შორის, თუმცა ის გამოირჩევა ერთი თავისებურებით, აქ ძალიან მაღალი რისკის მქონე ტრანზაქციების განხორციელება ფაქტიურად ამ ეტაპზე შეუძლებელია და ჩვენი პროექტები, წლევანდელი და მომავალი წლის პრიორიტეტები დაკავშირებულია იმასთან, რომ რაც შეიძლება მეტი კრიტიკული სერვისი გადავიტანოთ ელექტრონულ სივრცეში და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაში სახელმწიფოს განსაკუთრებული, ესე ვთქვათ, ლიდერის როლი აკისრია. ჩვენი პროდუქტები იქნება მომავალ წელს ელექტრონული ხელმოწერა, იცით ალბათ და თუ არ არის თქვენთვის ცნობილი გეტყვით, რომ მაისში ძალას შევიდა ელექტრონული დოკუმენტი და სანდოს მომსახურების შესახებ საქართველოს კანონი, რომელიც 2018 წლის 1 ივლისამდე ყველა სახელმწიფო უწყებას ავალდებულებს, რომ ელექტრონულად შექმნის დოკუმენტს ასევე ხელი მოაწეროს ელექტრონულ ფორმატში, რაც ნიშნავს, რომ მისი გამოყენება არა მხოლოდ მატერიალურად იქნება შესაძლებელი, არამედ ნებისმიერი ელექტრონული ფაილი, რომელიც ესე ვთქვათ იქნება სხვადასხვა საქმის წარმოების სისტემაში, ძალა ექნება ელექტრონულ ფორმატში, თუ მას ექნება ციფრული ელექტრონული ხელმოწერა. ჩვენ ამ პროექტის მხარდასაჭერად, ამ კანონის მხარდასაჭერად
რამოდენიმე მნიშვნელოვან პროექტზე მუშაობთ. ეს არის ციფრული შტამპი, რომელიც აუცილებელი იქნება ორგანიზაციებისათვის იმისთვის, რომ მასიურად დიდი მოცულობის დოკუმენტებს მოაწერონ ხელი და ეს დოკუმენტი იყოს იურიდიული ძალის მქონე ნებისმიერ ურთიერთობაში. ასევე ეფექტურად ინტენსიურად მუშაობთ მობილური ID-ს მიმართულებით. მობილური ID ეს არის ID ბარათის ალტერნატივა, ალბათ ყველასთვის უფრო ესე ვთქვათ მისაღები და კომფორტული ვიდრე ID ბარათი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში არ არის დამატებითი მოწყობილობები საჭირო და მხოლოდ მობილური ტელეფონის საშუალებით იქნება შესაძლებელი შექმნა ელექტრონული დოკუმენტი და გააგზავნო ნებისმიერ უწყებაში. ასევე მუშაობთ ახალ პროდუქტზე, რომელიც არის ეგრეთ წოდებული ერთიანი აუთენტიფიკაციის სისტემა. ეს საშუალებას მისცემს კერძო თუ სახელმწიფო ორგანიზაციებს, რომ თავიანთ პლატფორმებში, ელექტრონულ პლატფორმებში მოახდინონ მარტივად ელექტრონული ხელმოწერის თუ აუთენტიფიკაციის მექანიზმების ინტეგრაცია. ეს იმისთვის კეთდება, რომ ამ ორგანიზაციებს არ ქონდეთ განსაკუთრებული ხარჯები ამ მიმართულებით და შესაბამისად მარტივად მოახდინონ გადასვლა ელექტრონულ ბიზნეს პროცესებზე, რომელიც როგორც უკვე აღნიშნე, დიდი პოპულარობით სარგებლობს მსოფლიოში. ჩვენი ესე ვთქვათ მიდგომა არის და მთავარი მიზანი არის ის, რომ გავამარტივოთ ურთიერთობები ყველა ფორმატში, მათ შორის სახელმწიფოსა და მოქალაქეს შორის. ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება ID ბარათი, მობილური ID მოქალაქეების მხარეს, ესე ვთქვათ, ის პლატფორმები, რომელიც მოქალაქეებს შეეძლებათ გამოიყენონ. ძალიან მნიშვნელოვანია აღვნიშნოთ, რომ დღემდე არ არსებობდა საშუალება იმ ადამიანების ვინც დაკარგა ID ბარათის PIN კოდები აღედგინათ ისინი და ჩვენ განსაკუთრებული ესე ვთქვათ სიფრთხილით, მაგრამ მაინც განვახორციელეთ ეს პროექტი და უახლოესი მომავლიდან იქნება შესაძლებლობა, რომ მოქალაქეებმა არსებულ ბარათებზე აღადგინონ ის კოდები, რომელიც რეალურად დაავიწყდათ ან დაკარგეს და ჩაერთონ ამ პროცესში. იქნება მობილური ID, რომელიც შესაძლებლობას მოგცევს მომავალი წლიდან. იმედი მაქვს, რომ ნებისმიერ ელექტრონულ პლატფორმაზე შევქმნათ დოკუმენტები და გაუგზავნოთ შესაბამის უწყებას, რომელიც უარს ვერ იტყვის მათ განხილვაზე, იმიტომ რომ კანონის სავალდებულო ძალით ვალდებულება ექნება, რომ მიიღოს ეს დოკუმენტი და სახელმწიფო ორგანიზაციები ელექტრონულ დოკუმენტებს გაცვლიან ელექტრონულ ფორმატში, ელექტრონულად ხელმოწერის. ამასთან ერთად ჩვენ გვექნება ორგანიზაციების მხრიდან ასევე სრულყოფილი დოკუმენტის შექმნის შესაძლებლობა, რაც იგულისხმება იმაში, რომ თუ ჩვენ დავნერგავთ ელექტრონულ შტამპს, ესე ვთქვათ, ეგრეთ წოდებულ ციფრულ შტამპს ორგანიზაციაში, რაც როგორც უკვე ვთქვი, სავალდებულოა სახელმწიფო ორგანიზაციებისთვის 2018 წლის 1 ესე ვთქვათ ივლისიდან ჩვენ მოქალაქესაც სრულყოფილ პასუხს დაუბრუნებთ ელექტრონულად. ეს ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლია მეილზე გაუგზავნოთ მას დოკუმენტი ელექტრონულ ფორმატში, მაგალითად PDF ფორმატში და ეს დოკუმენტი ნებისმიერ სახელმწიფო უწყებაში შეიძლება წარადგინო, იმიტომ რომ ის იქნება ციფრულად ხელმოწერილი. ესე ვთქვათ, ჩვენ გადავდივართ ელექტრონული კომუნიკაციის ახალ ერაში, სადაც ფიზიკურად მისვლა სრულყოფილი დოკუმენტის მისაღებას, რომელიცაც ექნება ყველა სამართალწარმოებაში იურიდიული ძალა, უბრალოდ საჭირო აღარ იქნება. ასევე ვახსენე ერთიანი აუთენტიფიკაციის სისტემა, ეს არის სისტემა, რომელიც სხვადასხვა სახის აუთენტიფიკაციის მექანიზმებს შესთავაზებს, სხვადასხვა უწყებებს, იქნება ინტეგრირებული როგორც mobile ID, ასევე ID ბარათი, ასევე user-ით და parol-ით ავტორიზაციის საშუალება. რა თქმა უნდა, ორგანიზაციებმა უნდა გადაწყვიტონ, რომ რომელი დონის აუთენტიფიკაცია რომელ ბიზნეს პროცესში გამოიყენონ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და შესაბამისად ამ პროცესების და რისკების შეფასების შემდეგ ექნებათ უნიკალური საშუალება, რომ თავიანთი მინიმალური რისკებით ჩაერთონ ელექტრონული საქმის წარმოების პროცესებში და თავიანთ მომხმარებლებს, ეხება როგორც კერძო ბიზნესს, ასევე სახელმწიფო ორგანიზაციებს შესთავაზონ გაცილებით უფრო კომფორტული სერვისები, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ელექტრონული სერვისები, მით უმეტეს ესეთი სანდოობის ელექტრონული სერვისები ძალიან კომფორტულია ზოგადად. რაც შეეხება მინდა ხაზი გაუსვა
იმ ფაქტორს რა ბენეფიტები შეიძლება თვითონ ბიზნესს მოუტანოს ამ ციფრულმა ურთიერთობებმა ჩვენ ძალიან ბევრი კომპონენტი გამოყავით და მე უბრალოდ რამოდენიმეს ჩამოვთვლი ბიზნესის ბენეფიტების შესახებ ვიტყვი რომ ეს არის ხარჯების დაზოგვა სხვადასხვა მიმართულებით მათ შორის მატერიალური არქივირების ძალიან დიდი დანახარჯები აქვს ორგანიზაციებს მხოლოდ ესიც ძალიან კარგი და მნიშვნელოვანი ბენეფიტია ბიუროკრატიული მექანიზმების მინიმიზაცია კიდევ უფრო მეტად დახვეწა სახელმწიფო სერვისების მდგომარეობა დღეს საქართველოში არ არის ესე ვთქვათ ძალიან ცუდი უფრო სწორად ვიტყოდი რომ კარგია მაგრამ კიდევ უფრო ახალი და მაღალი დონის სერვისები გვექნება ზოგადად სანდოობა ელექტრონული დოკუმენტაციის ეს ძალიან მნიშვნელოვანია როდესაც ჩვენ რაღაცას ვაკეთებთ ელექტრონულ სივრცეში და გარანტირებული საიმედოობის კომპონენტი ახდენს ამ ურთიერთობებს ელექტრონული ხელმოწერა ეს ის კომპონენტია რომლის ფარგლებშიც ტრანზაქციის ესე ვთქვათ მოქმედების ვალიდურობა ეჭვის ქვეშ არ დადგება აი ეს მოკლედ გამოყოფთი აი ამ სამ ძალიან მნიშვნელოვან კომპონენტს რომელიც აი ამ პროექტებს თან ახლავს და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბევრმა გაიზიაროს ეს ტექნოლოგიები საქართველოში. ამიტომ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი პროექტის შესახებ გითხოთ ეს არის საზოგადოებრივი ცენტრები უდაოდ გაითანხმებით რომ სახელმწიფო სერვისების გაციფრულება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაპოვარია ჩვენი ქვეყნისთვის და როცა აი მონაპოვარზე ვსაუბრობთ ალბათ ისტორიიდან ბევრი რაღაც მოდის თავში მაგალითად ერთ-ერთი ეს არის ციხესიმაგრეები ჩვენ წინაპრები აგებდნენ ციხესიმაგრეებს იმისათვის რომ ციხესიმაგრეებს ქონდათ ძალიან დიდი დანიშნულება ჩვენი ქვეყნისთვის დღეს ბუნებრივია მათ ფუნქცია შეიცვალეს და ისინი ვეღარ დაგვიცავს თუმცა ტურიზმისთვის ძალიან კარგია მე ვფიქრობ დღეს ალბათ უფრო თანამედროვე ცოდნის ციხესიმაგრეების აგებაა საჭირო ამის ერთ-ერთი ნათელი მაგალითია ზუსტად საზოგადოებრივი ცენტრები ყველა რეგიონში ესეთი ასევე ციფრული ბიბლიოთეკები რომელიც თანამედროვე ტექნიკით აღიჭურვა ინოვაციების ცენტრები რომელიც ძალიან მალე ყველა რეგიონში იქნება ამ მიმართულებით თუ შეგიძლიათ რა ორი სიტყვით აგვესაუბროთ დიახ, საზოგადოებრივი ცენტრებიც თავისი ბუნებით მე ვიტყოდი უნიკალური პროექტია, ის არის განსაკუთრებული რამოდენიმე მიმართულებით, ერთი რომ ჩვენ შევძელით და ადამიანებს მოშორებულებს დიდ ქალაქებიდან მივეცით შესაძლებლობა რომ აბსოლუტურად თავისუფალ გარემოში ქონოდათ უფლება მიეღოთ განათლება, მოკლედ რო ვთქვა და მეორე ჩვენ სახელმწიფო სერვისები და არა მარტო სახელმწიფო სერვისები დაუახლოვეთ ადამიანებს, ვინც მათ მისაღებად გარკვეულ, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვან ძალისხმევას ხარჯავდა. ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტია. პირველი, რაზეც ვისაუბრებ, ეს არის ბიბლიოთეკები. ჩვენ, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, გვინდა რომ ცოდნის მიღების მეთოდებიც ვიმოქმედოთ. იცით რომ ელექტრონული საშუალებები გაცილებით ეფექტურად ახდენს ადამიანებისათვის ინფორმაციის მიწოდებას და გვინდა რომ უფრო მეტად დავაახლოვოთ ეს ადამიანები ცოდნას იმ საშუალებებით, რიცაც შეგვიძლია. საზოგადოებრივ ცენტრებში არის ელექტრონული ბიბლიოთეკები, ასევე მატერიალური ბიბლიოთეკები, თუმცა რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო მასშტაბურია ელექტრონული წიგნები, რომელიც ამ თავისუფალ გარემოში არსებობს. ყველა ადამიანს აქვს შესაძლებლობა მივიდეს იქ სივრცეში, არსებობს კომპიუტერები, აღჭურვილი ყველა შესაბამისი საშუალებით, მათ შორის ინტერნეტ საშუალებებით და გაეცნონ წიგნებს სხვადასხვა თემაზე, სხვადასხვა საინტერესო თემაზე წაიკითხო და მიიღონ განათლება. რაც შეეხება მეორე ნაწილს, ეს არის ესე ვთქვათ სახელმწიფო სერვისები, და კერძო სერვისების ესე ვთქვათ დაახლოება ისეთ ადგილებში, სადაც გარკვეული პრობლემები სერვისების მიღების ნამდვილად არსებობდა. ჩვენი კრიტერიუმები თვითონ ცენტრების ლოკაციების შერჩევაშიდაც ასევე ძალიან საინტერესოა. ჩვენ ყოველთვის ვარჩევთ ისეთ ლოკაციებს, სადაც რეალურად ადამიანთა რაოდენობა დიდია, ხოლო დაშორება რეგიონალურ ცენტრებს და იმ ადგილებსთან მიმართებაში, სადაც
დღეს ჩვენ როგორც წესი გაიცემა სახელმწიფო სერვისები, მათ შორის იუსტიციის სახლებში, ჩვენს სამსახურებში არის გარკვეულწილად დიდი და ესე ვთქვათ წლის განმავლობაში გარკვეული პერიოდი შეუძლებელია ხოლმე მაგალითად მიახლოება ამ security ამბების გამო. რაც შეეხება სერვისებს, იქ 300-300-მდე სერვისია, არის სახელმწიფო ისეთი სტრუქტურების სერვისები, რომელიც ადამიანს ერთჯერადად არ ჭირდება, ის შეიძლება ყოველდღიურად დაჭირდეს სხვადასხვა ადამიანს, შესაბამისად ძალიან სამბჭდავია სტატისტიკა, რომელიც ჩემს სლაიდზე იყო, უკვე დაახლოებით 9 მილიონზე მეტმა ადამიანმა ისარგებლა ამ სერვისებით და ყოველდღიურ რეჟიმში ხდება ამ სერვისების ინტენსიურად გამოყენება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა პროცესი აგებულია ელექტრონულ პლატფორმაზე, არ არის აუცილებელი რაიმე ტიპის დოკუმენტების ესე ვთქვათ გადაადგილება, მგზავრობა, ყველა განაცხადი მიიღება ელექტრონული სისტემის მეშვეობით, ისინი ასრულებენ ეგრეთ წოდებული front office-ის ფუნქციას, იბარებენ განაცხადს ელექტრონულ ფორმატში აგზავნიან შესაბამის უწყებაში, ძალიან ბევრი უწყობს ამ განაცხადს და გადაწყვეტილებას ან შესაბამის დოკუმენტს უბრუნებს, ესე ვთქვათ, ან ელექტრონულ ფორმატში, ან მატერიალურ სახით. მაგალითად, ეხა პასპორტს ელექტრონულ ფორმატში ვერ დაუბრუნებს ჯერჯერობით, ნახოთ რა იქნება. მომავალში პასპორტს მატერიალურად, ესე ვთქვათ, ჩაუტანთ იმ ადამიანს ადგილზე იქვე გადავცემთ. თქვენ ახსენეთ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს უკვე თქვენი სერვისებით. მაინტერესებს, არიან თუ არა ამ ადამიანებში ეთნიკურად ოსი და აფხაზი მოსახლეობა, ძალიან საინტერესოა. ჩვენ რა თქმა უნდა დაუბრუნდებით ჩვენს ძველ საზღვრებში, მე ამის მჭირა და ყველას აუცილებლად შეხვედრის შემდგომ გადმოგცემთ ესეთ საჩუქარს, რომელიც დამზადებულია ფაბლაბში, ტექნოპარკში. მინდა გკითხოთ, ოკუპაციის ხანისთან ზოლთან, ეგრეთ წოდებული ოკუპაციის ზოლთან არსებული თქვენ გაქვთ საზოგადოებრივი ცენტრები, რამდენადაც ვიცი, ახლოს ოკუპაციის ხანისთან, რამდენად დაატვირთულია ისინი და რამდენად სარგებლობს მათით იგივე ეთნიკურად ქართველი ან აფხაზი და ოსი მოსახლეობა. ესე იგი, ძალიან მნიშვნელოვანია ეს პრიორიტეტიც განლაგება ამ ცენტრების. ჩვენ, რა თქმა უნდა, პრიორიტეტი მივანიჭეთ ოკუპირებულ ტერიტორიებს. ჩვენ ვიცით, რომ გარკვეული რაოდენობის ჩვენი თანამოქალაქეების ცხოვრობენ იქ, ეს საიდუმლო არ არის, თუმცა მათ უწევს ძალიან მნიშვნელოვანი ბარიერების გადალახვა, რათა გადმოვიდნენ და მიიღონ სერვისები. ჩვენ გვაქვს საზოგადოებრივი ცენტრები, როგორც სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებულ საზღვართან, რათა მოქალაქეებს არ დაჭირდეთ გორში ჩამოსვლა მაგალითად და ასევე გვაქვს აფხაზეთის მიმდებარე ტერიტორიაზე, თუ არ შევწდები ჩამოთვლი მეჯვრისხევში გვაქვს, ტყვიავში და ბერძენაულში, ეს არის მიმდებარე ზოლი, სადაც ისინი გადმოდიან და იღებენ სერვისებს, ასევე გვაქვს რუხში, აფხაზეთში, სავაჭრო ცენტრში, სადაც ძალიან ბევრი ადამიანი იყრის თავს. რა თქმა უნდა, ჩვენი თანამემამულეები და ეთნიკურად აფხაზი და ოსი ჩვენი თანამემამულეები სარგებლობენ ამ სერვისებით. რა თქმა უნდა, ეხლა რაოდენობის დახასიათებისაგან თავის შევიკავებ. ჩვენ მათთვის გვაქვს როგორც იცით, სახელმწიფოს სპეციალური დოკუმენტაციაც კი, რათა აიღონ, გაემგზავრონ საზღვარგარეთ და ასე შემდეგ, სხვადასხვა სერვისები, ალბათ მოგეხსენებათ ჯანდაცვის, სოციალური დაცვის მიმართულებით ძალიან ეფექტური სერვისები, რომელთა გამოყენება ძალიან ინტენსიურად ხდება და ჩვენ ძალიან გვახარებთ, რომ ეს სტრატეგია გარკვეულწილად გამართლდა და ჩვენი თანამოქალაქეები ამ სერვისებს იღებენ. დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მალე აწარმოებს საქართველოში ახალ ბიზნესებს გააჩენს აფხაზეთში, მას შემდეგ რაც დაუბრუნდებით ჩვენს ძველ საზღვრებში, ტურიზმის ადმინისტრაცია უფრო მეტ ტურისტს მოიზიდავს ამ რეგიონებში, ზრდაბუნებრივია გააფართოვებს, იმედია თავის ესე ვთქვათ მოქმედების არეალს და ასე ვთქვათ, სახელმწიფო სერვისებიც უფრო აქტიურად გამოყენებადი იქნება. ცოტა ხნის წინ ერთ-ერთმა ძალიან ცნობილმა კომპანიამ თავისი ლაჟვარდისფერი მანტია მოიხსნა და ამომავალი მზისფერი მანტიით შეიმოსა. არ ვიცი, რამდენად სწორად ჩაუწვდი ფერთა ფსიქოლოგიას, მაგრამ უდავოა რომ სტარტაპერი იყო ერთ-ერთი წარმატებული პროდუქტი TBC-ისთვის, რადგან ალბათ სტარტაპის დაბადებაც ამომავალ მზეს გავს და რომელიც შემდგომ ესე ლაჟვარდისკენ მიიწევს, ხო? თუ შეგიძლიათ რომ ამ პროექტის შესახებ გვესაუბროთ.
ძალიან საინტერესო და მხატვრული დასაწყისი იყო. დიდი მადლობა. პიროქსი მოგესალმებით და დიდ მადლობას გიხდით იმისთვის, რომ დღეს აქ ვარ პროგრამა სტარტაპერის სახელით და მაქვს საშუალება რომ გავცე თქვენ კითხვებს და მეტი მოუყვე დამწერ საზოგადოებას. ზოგადად TBC ბანკს ჰქონდა მანამდე ბიზნესის მხარდაჭერი პროექტები, თუმცა მიზნობრივი სეგმენტი უკვე შემდგარი ბიზნესები და ასაკობრივი ჭრილითაც უფრო ზრდასრული ადამიანები იყვნენ. თუმცა ბოლო პერიოდში დავინახეთ ჩვენ ახალგაზრდებში ის პოტენციალი, რომ მათ ეს თავიანთი ენერგია, ჟინი და მოწოდება შეიძლება მიმართონ საკუთარი ბიზნესის კეთებაში. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ გვაქვს იმის რესურსი, რომ ეს პოტენციალი რაღაცნაირად გავაღვივოთ. შესაბამისად გუნდშიც ხშირად ხუმრობთ ხოლმე, რომ სტარტაპების მთავარი მიზანი არის რამდენიმე წელიწადში საქართველოში სასურველი სასიძო, არა მაგალითად რომელიმე ბანკის ფილიალის დირექტორი, არამედ სტარტაპერი იყოს. მოგეხსენებათ, საქართველო მაინც ამ კაპიტალიზმის სივრცეში ახალშობილი ქვეყანა არის და მაინც მოგვწევს ჩვენს ძველი აზროვნებაც და გემოვნებაც და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ აი ამ ძველ აზროვნებას და გემოვნებას ვებრძოლოთ ერთგვარად და ის სტარტაპერობა უფრო მაგარ საქმიანობას წარმოვაჩინოთ, ვიდრე დღესდღეობით არის. სწორედ ამიტომ ეს ფერი, ბრენდინგი, სახელი, ყველაფერი არის იმ ხასიათის გამოძახილი, რა ხასიათსაც ჩვენ ვხედავთ ზოგადად ახალგაზრდებში. და მიუხედავად იმისა, რომ პროგრამა არის ძალიან მრავალფეროვანი და ბევრ ტექნიკურ მხარდაჭერასაც მოიაზრებს, მაინც პირველად მიზანი არის ის, რომ ჩვენ გავაჩინოთ ახალგაზრდებში ის ინსპირაცია, რომ საკუთარი ბიზნესის კეთება არის ძალიან მაგარი საქმე და თუ რაიმე არ მოგწონს ქვეყანაში და ფიქრობ, რომ ნაკლები შესაძლებლობებია, თავად გააჩინო ეს შესაძლებლობები. შეიძლება ითქვას, რომ სტარტაპერიც ერთგვარი სტარტაპია, ხო ესეა? გარდა სტარტაპს ესხისა, რას თავაზობს სტარტაპერი ადამიანებს, სტარტაპებს, თუ შეგიძლიათ რომ ამ შესახებაც ვესაუბროთ. კი, ნახდეთ სტარტაპია, იმიტომ რომ სტარტაპერი პროგრამა შეიქმნა სულ რაღაც 7 თვის წინ. გარდა სტარტაპს ესხისა პროგრამას ფინანსური მიმართულებითაც რამდენიმე სერვისი აქვს და ასევე არაფინანსური მიმართულებითაც. ფინანსური მიმართულებით გვაქვს დაფინანსების რამდენიმე საშუალება. ეს არის სტარტაპს ესხის გარდა გვაქვს სტარტაპ ლიზინგი და სულ მალე დავაანონსებთ კონკრეტულად სტარტაპ აგროს ესხს და სტარტაპ სასტუმროების ესხს და ასევე არაფინანსური მიმართულებით გვაქვს სხვადასხვა სახის აქტივობა, იქნება ეს ტრენინგები, ღონისძიებები, სულ ცოტა ხნის წინ ჩავატარეთ სპოტლაიტი სტარტაპერებისთვის, ასევე PR და მედია მხარდაჭერა გვაქვს ძალიან აქტიურად. ჩვენ სტარტაპერებზე წერთ სტატიებს, უღებთ ვიდეოებს, ძალიან კარგი ხარისხის ვარეკლამებთ ჩვენს Facebook გვერდზე. ვაფინანსებთ მათ ვიზიტს გადაცემებში, სხვადასხვა სატელევიზიო გადაცემებში და ასე შემდეგ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს PR და მედია მხარდაჭერა მაინც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა არის ბიზნესისთვის საწყის ეტაპზე, იმიტომ რომ ეს ცნობადობა პირდაპირ არის მიბმული მათ გაყიდვებზე, რაც ძალიან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ხოლმე საწყის ეტაპზე ბიზნესისთვის. და რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს სტარტაპი იმისათვის, რომ თქვენთან მოხვდეს და ამ სერვისებით ისარგებლოს? ის რა არის, ამ კრიტერიუმებზე ხშირად ვფიქრობდით და ბევრს ვფიქრობდით უბრალოდ და თავიდან ვიფიქრეთ, რომ შეიძლება გამოვყოთ აი მაგალითად ტექნოლოგიური სფერო და ასე შემდეგ, მაგრამ მე რა გადავწყვიტეთ, რომ ჩვენი მისია ამ ეტაპზე მაინც არის ზოგადად აი ამ ცნობიერების შეცვლა და მთლიანად ბიზნესის კეთების პოპულარიზაცია საქართველოში. ამიტომ არ დავაწვრილეთ ჩვენ ეს სეგმენტი და ნებისმიერ ახალ წამოწყებას, რომელიც ფუნქციონირებს, რომელმაც დაიწყო უკვე აქტივობა, ჩვენ დაუძახეთ სტარტაპი. ამიტომ ნებისმიერ ბიზნეს, რომელმაც აი დაიწყო საქმიანობა და უნდა განვითარება, შეუძლია მოვიდეს და ჩაერთოს პროგრამა სტარტაპერში და აქ არ არის აუცილებელი, რომ იყოს სტარტაპი, ანუ კომპანია იყოს TBC ბანკის მომხმარებელი, ასე ვთქვათ, კლიენტი. ნებისმიერ ბიზნეს, რომელიც ფუნქციონირებს საქართველოში, შეუძლია მოვიდეს და მიიღოს პროგრამა სტარტაპი. ესგან მხარდაჭერა. უბრალოდ, ჩვენ სტარტაპს ვეძახით 2 წლამდე ბიზნესს, 2 წლის შემდეგ უკვე თქვათ, თუ დაკრედიტება სურს სტარტაპს, ბიზნეს უბრალოდ ის ჩვეულებრივ პირობებში განიხილება და ჩვეულებრივი სესხი მიეცემა. 2 წლამდე ბიზნეს, ნებისმიერი ტიპის ბიზნეს ჩვეულებრივად მიეცემა სტარტაპს სესხი. ცოტა ხნის წინ თქვენ დაანონსეთ ჯეოსელთან თანამშრომლობა. ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ ცოტა ხანში უნდა ველოდეთ სხვა ორგანიზაციების ჩართვასაც ამ პროექტში და გახდება თუ არა სტარტაპერი ერთგვარი ჰაბი, რომელიც დააკავშირებს სტარტაპებს წარმატებულ ბიზნესებთან? იცით რა არის სტარტაპერის პირველადი დანიშნულება არ არის ბიზნეს ჰაბობა, ასე ვთქვათ. სტარტაპერი არის პროგრამა TBC ბანკის სხვადასხვა სერვისების ერთობლიობა, რომელიც ეხმარება ბიზნეს წარმატებაში. თუმცა ვინაიდან ჩვენ ზოგადად დიდი ბაზარზე ერთ-ერთი მთავარი მოთამაშეები ვართ და დიდი რესურსი გვაქვს იმისა, რომ რაღაცა სახის ინფორმაცია მივიტანოთ ჩვენ მომხმარებლამდე. ამიტომ კომპანიებისთვის ხშირად ძალიან ხელსაყრელი არის ხოლმე ჩვენთან თანამშრომლობა იმისთვის, რომ თავიანთი რაღაცა შეთავაზება და თავიანთი
პროდუქტები დანერგონ ჩვენს პლატფორმაზე. ამიტომ სტარტაპერიც გახდა რაღაც ერთგვარი პლატფორმა სხვა ბიზნესებისთვის, ვისაც შეუძლია რომ აი თავიანთი შეთავაზება მოარგონ ამ პროგრამის მეშვეობით მიწვდნენ სამიზნე აუდიტორიას. შესაბამისად ჩვენ ვაპირებთ კიდევ სხვა კომპანიებთანაც თანამშრომლობთ, მაგალითად სულ ახლო მომავალში სოკარის ერთ-ერთ შეთავაზებას დავაანონსებთ. ყავს უბრალოდ სოკარი უკვე ჩართული ყავს სილქნეტის შეთავაზებას დავაანონსებთ. ანუ ყავს ესე იგი სოკარი, სილქნეტი, ჯეოსელი და კვლევებიჯი, რომლებიც გარკვეულ თავის შეთავაზებაც წარუდგენენ სტარტაპებს. ამიტომ ამ მიმართულებით ვითარდებით, თუმცა ეს არ არის პროგრამა სტარტაპების პირველი დანიშნულება. ეს არის მისი ერთ-ერთი მიმართულება, ასე ვთქვათ, ეს ბიზნეს ჰაბის და ეკოსისტემის მოდელი, ასე ვთქვათ, რომელიც აკავშირებს დიდ ბიზნესებს და პატარა სტარტაპებს ერთმანეთს. მინდა კითხვა პასუხის რეჟიმზე გადავიდე დარბაზთან. დღეს არაჩვეულებრივი შესაძლებლობა გვაქვს ფაქტობრივად მთელი ჯაჭვი მეწარმეობის ჩვენთან შეიკრიბა. აწარმოებს საქართველოს ხელს უწყობს ახალი ბიზნესების გაჩენას, ზრდა ეხმარება მათ გაციფრულებაში, ტურიზმის ადმინისტრაცია იზიდავს ტურისტებს, რომელიც რა თქმა უნდა ყველა ბიზნეს სფეროსთვის არის ძალიან მიმზიდველი და მომხიბლელი. სერვისები ხელმისაწვდომია უკვე ძალიან ბევრი ელექტრონულად სახელმწიფო სერვისები, რომელიც ასევე ბიზნესს ჭირდება და სტარტაპებს ეხმარება დამატებითი ფინანსების მოძიებაში. თუ გაქვთ რაიმე შეკითხვა, კი ბატონო. მე მგონი საჭირო არ არის ეს ისმის მაინც და გასაგებია. მოგესალმებით, ნიკა როსტომაშვილი, ამჯერად მე ტექნოლოგიური სტარტაპების ასოციაციის სახელით მოგმართავთ. ისე მიცნობენ ძირითადად როგორც კომპანია ვირექსის ერთ-ერთი თანადამფუძნებელი. ორი კითხვა მაქვს პრინციპში ორ თქვენთან მაქვს კითხვა. პირველი თქვენ სტარტაპზე ისაუბრეთ ახლა და ახსენეთ ისეთი რამ რომ თქვენ ასე განმარტავთ სტარტაპს რომ ეს არის 2 წლამდე ბიზნესი. მე მაინტერესებს თქვენ იცნობთ თუ არა იმ განმარტებებს რომლითაც თანამედროვე სოფლიოში უფრო მეტად არის მიღებული როგორც სტარტაპის განმარტება. და ასე ახალგაზრდები ახსენეთ რომ ახალგაზრდებს თქვენ რამდენად ფიქრობთ რომ ეს სტარტაპერობა უფრო ახალგაზრდების საქმიანობა თუ რატომ არის ხოლმე რომ ასე აქცენტს აკეთებთ ახალგაზრდებზე? მე არა ვარ ახალგაზრდა მაგალითად, არც ერთი განმარტებით სოფლიოში დღეს მიღებული განმარტება რაც არის, არა, ნამდვილად. საქართველოს კანონმდებლობა ახალგაზრდას განმარტავს როგორც 26 წლამდე ადამიანს, ევროპული ქვეყნების უმეტესობა განმარტავს როგორც 28 წლის ჩათვლით ადამიანს და ბრიტანეთში განმარტება როგორც 35 წლამდე ადამიანი და არ ვჯდები არც ერთ სტანდარტში, მე 35-ზე მეტის ვარ. ამიტომ გული შემტკივა ხოლმე სულ ამაზე საუბრობენ, არ გამოდივარ მე სტარტაპერი. ხომ, ანუ კითხვა ეს არის, რომ თქვენ იცნობთ თუ არა იმ განმარტებებს სიტყვა სტარტაპის, რომელიც ვთქვათ მიღებულია უფრო როგორც სტანდარტულ განმარტებად თანამედროვე სოფლიოში. და თქვენთან მან აწარმოებს საქართველოსთან მაქვს ასევე კითხვა. მე როგორც პროგრამული უზრუნველყოფის მწარმოებელი ადამიანი, რომელიც ვთქვათ ვაკეთებ პროგრამას, რომელიც მე უკვე ხდება, რომელსაც იყენებენ საზღვარგარეთ საქართველოში ასე შემდეგ. მე ვითვლები თუ არა თქვენთვის მეწარმედ მცირე ან რა ვიცი რომელიმე მასშტაბის და მე შეიძლება ვიყო თუ არა თქვენი ბენეფიციარი, ეს მაინტერესებს. მადლობა პირველ რიგში საინტერესო კითხვა იყო ნამდვილად. რა თქმა უნდა ვიცნობთ ჩვენ საზოგადო განმარტებებს და ზუსტად იმიტომ ვახსენე რომ ჩვენ ფიქრობდით უნდა წავსულიყავით ამ ტრადიციული გზით თუ არა ტრადიციული. პრინციპში ტრადიციული გზაც არ არის, იმიტომ რომ დავგუგლოთ თქვათ სიტყვა სტარტაპი და დისკუსია ტერმინოლოგიის გარშემო ჩვენ ბევრ სხვადასხვა ვარიანტს ვნახავთ Google-ის სივრცეში. ზოგადად სოფლიოს მასშტაბით მიდის ამაზე დისკუსია, წესიერად ვერ ჩამოყალიბდა ხალხი რა არის სტარტაპი, თუმცა მე მაინც ვფიქრობ ეს არის მეორე ხარისხოვანი და ჩვენ აბსოლუტური უფლება გვაქვს ჩვენ თვითონ დაუძახოთ ჩვენ თვითონ მივანიჭოთ ამ სიტყვას ისეთი მნიშვნელობა რა მნიშვნელობაც ჩვენთვის ვფიქრობთ აქტუალური და მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე. ჩვენ ვფიქრობთ რომ საქართველოში ახლა ზოგადად მეწარმეობის პოპულარიზაცია უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ის რომ ვიდაოთ რომელიმე სიტყვა კონკრეტულად ასახავს თუ არა ამა თუ იმ მნიშვნელობას. ეს პირველი კითხვა და მეორე კითხვა იყო ასაკთან მიმართებით, ხო? რა თქმა უნდა ჩვენ
ჩვენ არანაირი სახის ასაკობრივი შეწყვეტვა არ გვაქვს პროგრამაში, ნებისმიერი ასაკის ადამიანს შეუძლია მოვიდეს და ჩაერთოს პროგრამაში, მაგრამ აქ საქმე ეხება ბრენდინგს. ანუ როგორ გვინდა დავაპოზიციონიროთ ჩვენს ბრენდინგი ჩვენს ბრენდი საზოგადოებაში, ხო? მე ვახსენე ენერგია, ვახსენე სიცოცხლე, ვახსენე ჟინი და ეს ყველაფერი მაინც უფრო ამ ახალგაზრდულ ემოციასთან არის დაკავშირებული. და სტარტაპერობა ზოგადად ვფიქრობთ არა ახალგაზრდობის, არა რაიმეს დასაწყისის ნაწილი, არამედ ეს არის ცხოვრების წესი, ხო, ცხოვრების სტილი. ნებისმიერ ასაკში შენ შეიძლება გქონდეს ის ცხოვრების სტილი, რაც ამ ბრენდში იყო ჩადებული. ამიტომ ჩვენ უფრო ბრენდინგის კუთხით ვფიქრობთ, რომ ეს არის ახალგაზრდებზე გათვლილი და არა ის, რომ ჩვენ აქ რაიმე სახის ასაკობრივ ზღვარს ვაწესებთ პროგრამაში. მადლობა. მე ხო. რაც შეეხება ზოგადად თქვენს ბენეფიციარობას ჩვენს რომელიმე პროგრამაში, როგორც ანუ თავის დროზე, როდესაც ჩვენი სააგენტოები შეიქმნა, ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტო და აწარმოების საქართველოს შეიქმნა ერთი და იგივე ბრძანებით, მთავრობის ერთი გადაწყვეტილებით და ჩვენ შორის კომპეტენციები, უბრალოდ პასუხისმგებლობები გაიყო კომპეტენციების შესაბამისად. ანუ თუ ინოვაციების სააგენტო უფრო მაღალ ტექნოლოგიურ და ინოვაციურ მიმართულებებს კურირებდა, ჩვენი უფრო ტრადიციული ეკონომიკური მიმართულებების განვითარებაზე ვიყავით ორიენტირებულები. თუმცა სხვადასხვა პროგრამების დანერგვის შედეგად რაღაც გარდაუვალი გახდა, რომ რაღაც დოზი დუბლირება მომხდარიყო ჩვენი აქტივობების, განსაკუთრებით ამ სოფტვერის მიმართულებით. დღეს მდგომარეობით ჩვენ გვაქვს რამდენიმე პროექტი, აქედან აი ზუსტად ის, რომელზეც მე საუბრობდი, აი მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის კომპონენტი, რადგან მაგ კონკრეტულ პროექტში ეკონომიკური საქმიანობის ტიპი როგორც ასეთი შეზღუდული არ არის, აქედან გამომდინარე თქვენ შეგიძლიათ რომ ნებისმიერი კომერციულად მომგებიანი მთავარია იყოს ბიზნეს იდეით მიმართოთ მას. კიდევ ერთ ვიტყვი, ანუ ეს საომავლო გეგმებთან დაკავშირებით, რომ 2018 წლიდან პროექტის ჩარჩო იცვლება, ესე რომ ვთქვათ, რაც გულისხმობს იმას, რომ მეტად უფრო მოქნილი გახდება მეწარმეებისთვის და ბიუჯეტის, ანუ გრანტის სახით გამოყოფილი ბიუჯეტის თანხის ზრდაზეც არის საუბარი, თუმცა მოვლენებს არ გავასწრებ და წლის ბოლომდე ეს აუცილებლად დაანონსდება, თუმცა რაც შეიძლება ითქვას, რომ თქვენი ბიზნეს იდეით იქნებით, ეს ვალიდური, ესე რომ ვთქვათ, ამ პროექტში მონაწილეობის მისაღებად. და კიდევ ერთი საკითხი, ამ შემთხვევაში ჩვენ პრიორიტეტს ვანიჭებდით ამ პერიოდის განმავლობაში მიკრო და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის კომპონენტის ფარგლებში ჩვენ პრიორიტეტს ვანიჭებდით ახალგაზრდა მეწარმეებს, ამ შემთხვევაში ბრიტანული მოდელი ქონდა აღებული ასაკის დადგენის და განსაზღვრის და ვანიჭებდით ზუსტად უპირატესობას ქალბატონ მეწარმეების ჩართულობას, ესე რომ ვთქვათ ამ პროცესებში და შემილია ძალიან ისე სიამაყით ვთქვა, რომ ჩვენი პროექტის ფარგლებში მხარდაჭერილი 4914 ბენეფიციარიდან 1935 არის ზუსტად ქალბატონი მეწარმე საქართველოს რეგიონებში, რომლებმაც ძალიან წარმატებით შეძლო აი ეს რაღაც დამოუკიდებელი საქმიანობა შეექმნა და ეს საკუთარი იდეების კომერციალიზაცია საბოლოო ჯამში მოეხდინა. ეს ლირიული გადახვევა, მაგრამ კი, თქვენ შესაბამისად შეძლებთ რომ ჩვენ პროგრამით ისარგებლოთ. ერთი კითხვის გაკითხვა. მე რომ ბანკი გამარტო როგორც ზოოპარკი. თქვენთვის ეს მისაღები იქნება და იქნება ესეთი ანუ თქვენგან არ იქნება პროტესტის გზნობა ბანკების ასოციაციების მხრიდან მაგალითად, იმიტომ რომ რასაც თქვენ როგორც განმარტავთ სტარტაპს, ამას არ აქვს სტარტაპთან არანაირი კავშირი სიტყვასთან. და აი უბრალოდ ჩვენი კომენტარი არის ესეთი, რომ აი რაღაცა არ არის მისაღები ძალიან ბევრი სტარტაპერისთვის ის რომ თქვენ განმარტავთ სტარტაპს როგორც საერთოდ სტარტაპთან არადაკავშირებულ რაღაც ორგანიზაციას. ეს უბრალოდ როგორც ჩვენი კომენტარი რა. დიახ. მე ორი პატარა მცირე კომენტარი მაქვს. ნიკოლოზ გოგოჯური, კომპანია ვირექსი. მეც 35 წლის ვარ, მეც სტარტაპერი ვარ და ჩვენი ტექნოლოგიური კომპანია აკეთებს ვირტუალური რეალობის გამოცდილებებს ტურიზმის შესახებ და საქართველოს ტურიზმს ეხმარება პოპულარიზაციაში ვირტუალური რეალობის მეშვეობით. პირველი კომენტარი მექნება სტარტაპერთან
ძალიან კარგია რომ ახსენეთ რომ დავგუგლეთ და მართლაც არის რამდენიმე ვერსია სტარტაპის განმარტების, თუმცა მოდით თუ დავგუგლავთ, თვითონ Google-ი დავგუგლოთ და Google-ი რამდენი წელი იყო სტარტაპი, ეგეც ვნახოთ და გამოჩნდება ძალიან მარტივად, რომ სტარტაპი არის უფრო ბუნებაში არის მისი თავისებურება და არა იმაში, რა როდის დაფუძნდა და ეს ბუნება არის ექსპერიმენტებში, ინოვაციებში და არა აღსრულებაში. როგორც კი კომპანია მეტწილად გადადის აღსრულებაში, მაშინ წყვეტს ის გარკვეულწილად სტარტაპერობას და იწყებს აღსრულებას და არა მაშინ როცა გახდება მის დამფუძნებელი 30 წლის, ან როცა კომპანია გახდება 9 წლის. ჩვენი კომპანია 3 წლის არის მაგალითად და TBC-ში რომ მივედით ცოტა ხნის წინ ბიზნეს ბარათის დასამზადებლად, გაგვახარეს რომ სტარტაპებისთვის შეღავათები არის და შემდეგ ასევე გვახარეს რომ ჩვენ სტარტაპი აღარა ვართ. ამიტომ ეს უბრალოდ ისე რომ გავითვალისწინოთ. და მეორე კომენტარი მექნება ტურიზმის ადმინისტრაციასთან, ბატონო გიორგი. ჩვენ არაერთხელ შევხედივართ ერთმანეთს და მინდა გაგაცნოთ ის რომ რამდენიმე სახელმწიფო სტრუქტურა წარმატებით იყენებს ვირტუალურ რეალობას ქვეყნის პოპულარიზაციისთვის. ეს არის სოფლის მეურნეობის ღვინის სააგენტო, ეს არის საკპატენტი, ეს არის დაცული ტერიტორიების სააგენტო, ეს არის მთის განვითარების კომპანია და ჩვენთვის სამწუხაროდ ჯერ ტურიზმის ადმინისტრაცია ვერ იყენებს ამ ტექნოლოგიას და ჩვენ გსურს მოგიწვიოთ თქვენ კიდევ ერთხელ ჩვენთან ოფისში და იქნებ დავგეგმოთ კონკრეტულად როგორ შეიძლება ვითანამშრომლოთ. მადლობა. მადლობა კომენტარისთვის. ზუსტად ამას გულისხმობდი მეც, როდესაც ვთქვი, რომ ეს უფრო ცხოვრების წესია, მეთქი და არა რაღაცა კონკრეტული დადგენილება. იცით რა არის, ჩვენ კერძო ორგანიზაცია ვართ, მაინც ხო ბანკი, ასე ვთქვათ, მართავს სხვის ფულს. ამიტომ ჩვენ არ გვაქვს იმის საშუალება, რომ ყველა კომპანიას გავუყვეთ და ყველა კომპანიას დავეხმაროთ მისი რაღაცა კრიტერიუმების მიუხედავად. ხო, ამიტომ ბიზნეს ბარათი, რომელიც თქვენ მოითხოვეთ, მაგ ბიზნეს ბარათს აქვს კონკრეტული კრიტერიუმი. ნებისმიერ ეს უბრალოდ ისტორია მოვუყევი, რომ ნათელი მაგალითი იყო. თქვენ არც ვალდებულება არ გაქვთ, რომ მაინც და მაინც სწორად განმარტოთ, მაგრამ რახანს ჩვენ ვლაპარაკობთ ციფრულ ეკონომიკაზე და რახანს ვლაპარაკობთ იმაზე, რომ ყველა ერთი მიზნით ვართ შეკრებილები. დავამთავრებ თუ შეიძლება. ანუ მე უბრალოდ ის ვიგულისხმე, რომ ჩვენ თუ რაღაცა კრიტერიუმები არ შემოვიღეთ, ესე უსასრულობაში ხო ნაღდათ ვერ გავყვებით, მით უმეტეს, როდესაც ჩვენ ვართ კერძო ორგანიზაცია და მით უმეტეს, როდესაც სტარტაპი არის ერთ-ერთი პროექტი ბანკის, ხო და ეს არ არის მთავარი პროფილი. ამიტომ ჩვენ როდესაც რაღაცა აქტივობას ვგეგმავთ, ყოველთვის რაღაცა კრიტერიუმებს უყენებთ. სხვა შემთხვევაში ვიქნებით უსასრულობაში, ხო? ამიტომ ბიზნეს ბარათის კრიტერიუმი ამ შემთხვევაში არის ნებისმიერ სტარტაპს, ნებისმიერს და ეს არის გულისხმობა არის ტექნოლოგიური, არანაირი სახის შეზღუდვა არ არის, ნებისმიერ კომპანიას ბიზნეს ბარათზე შეღავათი ეკუთვნის დარეგისტრირებიდან 6 თვის განმავლობაში. ეს უბრალოდ ტექნიკური დეტალია, რომელიც გვეხმარება ჩვენ საოპერაციო საქმიანობაში. ესეთი კრიტერიუმები რო არ შემოვიღოთ, ფიზიკურად ვერ შევძლებთ არსებობას, ეს არის მეტი არა. მესმის უბრალოდ პროგრამა სტარტაპერშიც იგივე ფილოსოფია დევს და მაგიტო ვთქვით, რომ დროით შეზღუდვა კომპანიის, ეს უბრალოდ თვისობრივად სხვა რაღაცას ვლაპარაკობთ. საწყის ეტაპზე მყოფ ბიზნესზე ვლაპარაკობთ და არა სტარტაპზე, რომელიც აბსოლუტურად სხვა მიზნებს ისახავს. დიახ, ზუსტად მაგიტომ უწოდეთ ჩვენ საწყის ეტაპზე მყოფ კომპანია სტარტაპი და არა კონკრეტულ რომელიმე მიმართულებას, იმიტომ რომ აი ამ შეზღუდვების გამყოფილი ყავთ თავის. და დანარჩენ სტარტაპებს, ნამდვილ სტარტაპებს რას ვერჩით? გამოდის რა, რომ ჩვენ ყველა ვთამაშობთ მშობლების როლს, რომლებმაც არ კითხეს შვილს რა უნდა და უკეთებენ რაღაცას. ნამდვილი სტარტაპი რომელია? ანუ ნამდვილი სტარტაპები იგულისხმება ის კომპანიები, რომლებიც მართლა ზრუნავენ იმაზე, რომ იყვნენ მასშტაბირებადი, გლობალურ სკეილზე გასვლადი და უშრეთი შემოსავლის წყარო. მაგ სტარტაპებსაც ზუსტად იგივენაირი სერვისებს უწევთ, რაც სხვა სტარტაპებს, უბრალოდ ვერ უწევთ, იმიტომ რომ 3 წელზე მეტია შეიძლება არსებობდეს. ტექნიკურად გვაქვს უბრალოდ ჩვენი საოპერაციო საქმეებიდან გამომდინარე მოფიქრებული კრიტერიუმები, ეს არის მეტი არაფერი და ტერმინოლოგიაზე რა თქმა უნდა შეგვიძლია ვიდაოთ და ყოველს თავის აზრი შეიძლება გქონდეს ამასთან დაკავშირებით. TBC-ს ჩემი დაცვა არ ჭირდება ალბათ, მაგრამ არ არის სახელმწიფო პროექტი, ეს არ არის ცენტრალური პროექტი სტარტაპების მიმართულებით და ნება მივცეთ კანონის პარლივში მოქმედებენ, როგორც უნდათ ისე დაარქვენ. თუმცა თქვენი მოსაზრებები რა თქმა უნდა გასაგებია, თუმცა მე მგონი არ არის თქვენი ოპონენტი ამ შემთხვევაში TBC. შეიძლება სხვა იყოს. არა, ოპონენტი არ არის.
მოგესალმებით. მადლობა საინტერესო პრეზენტაციებისთვის და ინფორმაციისთვის. ბატონ მამუკასთან მექნება შეკითხვა ძალიან საინტერესო მიმართულება ახსენეთ თქვენ ელექტრონული ხელმოწერის კუთხით. თქვენ ახსენეთ რომ 2018 წლის ივლისიდან იქნება აუცილებელი სახელმწიფო სტრუქტურებისთვის. აი კერძო სექტორს რაც შეეხება აი ამ მიმართულებით თუ შეიძლება რომ ორიოდე განმარტება მოგცეთ, რა კუთხით, როდის იგეგმება თქვა რომ ეს აუცილებელი მოთხოვნა გახდეს ერთი და სანამ აუცილებელი მოთხოვნა გახდება, იქამდე რა ხდება? კერძო სტრუქტურებისთვის შეგვიძლია გამოვიყენოთ თუ არა და რა პროცედურები არის ამ კუთხით? მადლობა შეკითხვისთვის. ესე იგი, კანონის განმარტებით თვითონ ეს ვადაც სახელმწიფო ორგანიზაციებისათვის სავალდებულო ხასიათის შემოღება თვითონ კანონში ჩაიწერა. და კანონით არის დადგენილი, რომ ყველა სახელმწიფო ორგანიზაცია, ვინც ელექტრონულად ქმნის დოკუმენტს, ვალდებული იქნება 1 ივლისიდან ამ დოკუმენტებს ხელი მოაწეროს ელექტრონულ ფორმატში, ან კვალიფიციური ხელმოწერით, ან ციფრული შტამპით. რაც შეეხება კერძო ორგანიზაციებს შეზღუდვები შეეხება იმ შემთხვევაში, თუ ის ელექტრონულად დოკუმენტაციას ცვლის სახელმწიფო ორგანიზაციებთან, იმიტომ ისე ამავე რეგულაციის ჭრილში, იმიტომ რომ მას არ ექნება შესაძლებლობა მიიღოს ელექტრონულად არახელმოწერილი დოკუმენტი. ესე ვთქვათ, სახელმწიფო ორგანიზაციას აქვს ვალდებულება არა მხოლოდ თვითონ შექმნას ესეთი ტიპის დოკუმენტები, არამედ სხვა სახით შექმნილ ელექტრონულ დოკუმენტს უბრალოდ ვერ შეიკრიბოს. მხოლოდ ეს შეზღუდვა ჯერჯერობით კანონის ფარგლებში კი ბატონო, ეხლა მაგას გადავალ შემდეგ საკითხად. კერძო სექტორისათვის ამ ეტაპისათვის საკითხი რაიმე სახის სავალდებულოების შესახებ არ განხილულა კანონის მომზადების ეტაპზე. ალბათ რაღაც ეტაპზე შესაძლებელია დადგეს დრო რომ განვიხილოთ გარკვეულ ჩარჩოებში სავალდებულობა, თუმცა ჯერჯერობით ამის ესე ვთქვათ პერსპექტივა არ ჩანს. უბრალოდ ჩვენ გვექნება სერვისები ნებისმიერი ორგანიზაციისათვის ჩვენ სერვისებს უკვე ციფრული ხელმოწერის და მის თამდებულ სერვისებს უკვე აქტიურად იყენებენ ბანკები, იყენებენ მობილური ოპერატორები, იყენებენ რამოდენიმე სახელმწიფო ორგანიზაცია, ერთ-ერთი მაგალითად რკინიგზის მაგალითი მქონდა პრეზენტაციაშიც. ეს იქნება კერძო სექტორისათვის ნებაყოფილობითი ჩართვის მექანიზმი, შეუძლიათ იყიდოთ, იქნება სახელმწიფოს მიერ დადგენილი ტარიფები გარკვეულწილად სერტიფიკატებზე, მომსახურებებზე და ასე შემდეგ. ეს არის თქვენი, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილება თუ გსურთ რომ იყოთ მაღალ ტექნოლოგიური, თუ გსურთ რომ მაგალითად მოამზადოთ დოკუმენტები დისტანციურად, თქვენი მაგალითად ხელშეკრულებები ხელი მოაწეროთ ელექტრონულად თქვენი მხრიდან და მოქალაქეს ის გადასცეთ ელექტრონულ ფორმატში და მას კონდეს აბსოლუტური რწმენა იმისა, რომ თქვენ ნამდვილად ვალიდურად მოაწერეთ ხელი. თქვენ როგორც მე ვიცი გაქვთ ელექტრონული პლატფორმა, რომელშიც ჩართულები ხართ ორი მხარე, ორი ბიზნესი და მაგალითად თქვენი პლატფორმისთვის მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი შესაძლებლობაა, იმიტომ რომ შეგიმცირებთ კომუნიკაციის კომპონენტს, შეგიმცირებთ დოკუმენტების მატერიალურად შენახვის კომპონენტს, თავიდან აგარიდებთ უსაფრთხოების ნაწილს, რომელიც ქაღალდის არქივირებასთან დაკავშირებით არსებობს სტანდარტებიდან გამომდინარე და ძალიან ბევრ ესე ვთქვათ ბიზნეს პროცესში გამოგადგებათ. კონკრეტულად თქვენ როგორც ვიცი B2B კომპონენტი გაქვთ და შეგიძლიათ ციფრული შტამპი გამოიყენოთ. აქ არ დაგჭირდებათ ინდივიდუალური ბარათები, როცა ხელმოწერის გაკეთება დაგჭირდებათ, მაგალითად დირექტორის სახელით ხელმოწერა არ არის აუცილებელი, კანონი ამბობს, რომ შეგიძლიათ შტამპით მოაწეროთ ხელი, რომელიც სისტემაშივე ინტეგრირებული იქნება და ვფიქრობ, რომ ბევრ ბენეფიტს მოგცევთ ზოგადად თუ გამოიყენოთ. თუმცა ვალდებულებები თქვენთვის ამ ეტაპზე არ არსებობს.
ძალიან დიდი მადლობა საინტერესო დისკუსიისთვის. ყველას ძალიან დიდი მადლობა. მინდა წარმოგიდგინოთ, თქვენ მინდა გთხოვოთ რომ არ დაიშალოთ თუ რამდენადაც დრო ამის შესაძლებლობას გვაძლევს, იმიტომ რომ ეხლა ძალიან საინტერესო პრეზენტაციები გვაქვს ჩვენი სტარტაპების. თუმცა მანამდე მინდა სცენასთან მოვიწვიო Mr. Andrew Thornhill, რომელიც არის ციფრული სავალუტო პლატფორმის StopCoin-ის შემქმნელი. Out, Mr. Andrew. Thank you, Tornike. Thank you, everyone. Thanks to the embassy. Thanks to Gita for this great opportunity to come here and talk. Unfortunately, I don't speak Georgian, so I have a translator who will speak with me. I'm here to talk a little bit about my company, SpotCoin, which is a digital currency marketplace that I created about a year ago. დიდი მადლობა ამ შეხვედრის ორგანიზებისთვის. მე არ ვსაუბრობ ქართულად, ამიტომ მე დავეხმარებ იმას თარგმანში და მე ვისაუბრებ ჩემი კომპანიის შესახებ, მისი განვითარების გზებზე. So I'm an American citizen who lives here in Georgia. I've been doing business in Georgia for about 10 years. Actually 10 years this November. But I've been living in Georgia for the last 2 years. მე ვარ ამერიკელი ბიზნესმენი, რომელიც ამჟამად ცხოვრობს საქართველოში და უკვე 2 წელია რაც საქართველოში ვარ, ამ ბიზნესში კი ჩართული ვარ უკვე 10 წლის განმავლობაში. I have experience in payments, international payments, banking, international banking. I've worked pretty much all over the world, from Australia to Latin America to Europe to Eastern Europe. I speak conversational Russian, and I'm learning Georgian starting in February. So in February, I'll be able to speak to you in Georgian. მე მაქვს გამოცდილება როგორც ელექტრონულ გადახდებში, ასევე ბანკირების სფეროშიც და მაქვს საერთაშორისო გამოცდილება ამ სფეროებში. ამჟამად ვცდილობ რომ ვისწავლო ქართული ენაც. So I think SpotCoin is interesting because it's a company that was developed completely, organically, and naturally inside of Georgia while I was living in Georgia. და ჩემი აზრით კომპანია, რომლის წარმომადგენელიც ვარ, SpotCoin-ი არის ძალიან საინტერესო ფენომენი, ვინაიდან ეს კომპანია განვითარდა ერთგვარად თვითმყოფადად იმ პერიოდში, როდესაც მე ვიმყოფებოდი საქართველოში. So Nika, it's an actual startup. It's a real startup. we started from zero and we test marketed our application. It's a digital currency platform, so we help clients buy and sell digital currencies such as Bitcoin, Litecoin, and we're part of the forks that have taken place. ეს არის სტარტაპი ამ სიტყვის საერთაშორისო განსაზღვრებით და ეს აძლევს კლიენტებს იმის საშუალებას, რომ თქვა შეისყიდონ ბიტკოინი და ასე შემდეგ სხვადასხვა ვირტუალური ვალუტები და მთლიანად დამყარებულია ციფრულ ტექნოლოგიებზე. So 1 year ago, we created a digital platform for this marketplace, and it was very successful. Then my team and I went to the US and we raised about $1 million of capital for the launch of SpotCoin, which is taking place as we speak. And we're expecting digital operations to commence automatically in either December or January of next year. December of this year or January of next year. და ეს არის ძალიან წარმატებული ბიზნესი. მე ჩემს პარტნიორთან ერთად ვიმოგზაურე ამერიკის შეერთებულ შტატებში, სადაც დაახლოებით $1 მილიონი დაფინანსება მოვიპოვეთ და ამჟამად ეს ბიზნესი თავის წარმოების პროცესშია. My team is comprised almost entirely of Georgians. I have an American CEO.
and to be active in the community. Again, I live and work here in Georgia, and I'm very excited about being a part of any startup or any activities that are surrounding the digital space, IT space, but especially Georgians that are trying to create new companies and try to take advantage of new opportunities and to leverage their location and their knowledge for new business. ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ადამიანებს, რომლებმაც დღეს აქ მომიწვიეს და გამოვხატო ჩემი დაინტერესება საქართველოში მიმდინარე იმ აქტივობებზე, რომელიც დაკავშირებულია IT სფეროსთან, რომელიც დაკავშირებულია ციფრულ სფეროსთან და იმედი მაქვს მომავლის ღონისძიებებში, სამომავლო დაგეგმილ ღონისძიებებშიც აქტიურად მივიღებ მონაწილეობას და ჩემს წვლილს შევიტან ჩემი საკუთარი გამოცდილების გაზიარებით. So I guess I didn't know this is a live stream, which is super cool, and I guess someone has asked a question online, which I'm happy to answer, I hope. როგორც იცით, თვალს გვატევნებენ live stream-ის მეშვეობით, ამიტომ ესეთი შეკითხვა აქვს ზუგდიდის ტექნოპარკიდან, გეგმავთ თუ არა პრეზენტაციების გამართვას რეგიონებში, კერძოდ ზუგდიდის ტექნოპარკი მზად არის, რომ გიმასპინძლოთ დიდი სიამოვნებით. Zugdidi Technopark is ready to host your Thank you, Zugdidi. That's awesome. Yes, I love Georgia. I'm absolutely crazy about your country. Every time I come here I actually moved here because I was tired of flying here, to be honest, because it's 10 hours from Chicago to Istanbul, and I've really been enjoying exploring the country. I was with my mom is here actually in the audience. My parents also love Georgia, and so my mom is here for 2 weeks. My dad just left on Saturday. He actually teaches at the veterinary school also when he's here. We all love Georgia. And we went to Vardzia on Saturday or Thursday and Friday, and I would love to explore more of the country and to explain what Spotcoin is and explain what blockchain technology is, and hopefully the Blockchain Academy is a great place for that, and I'd be happy to go to the Zugdidi Park. So thank you, live stream, for that question. ძალიან დიდი მადლობა შეკითხვისთვის. მე მიყვარს საქართველო, ფაქტობრივად ცხოვრობ საქართველოში, გადმოვედი აქ საცხოვრებლად, იმიტომ რომ 10 საათიანი მოგზაურობა იყო ძალიან დამღლელი, დედაჩემიც ესწრება დღეს ამ შეხვედრას და რა თქმა უნდა, ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა ეს შესაძლებლობა, რომელიც მეძლევა და დიდი სიამოვნებით ვეწვევი ზუგდიდსაც და გავმართავ საკუთარ პრეზენტაციას. ანუ დავადგათო LRG-ო თუ ჯერ არა. What's that? We get LRG ready. It's the დიდი მადლობა, thanks Mr. Andrew. Yes, we should, man. So Didi should give us food. If you guys have any questions, I'm happy to answer. Also, I'll be here for the entire presentation, so I'm happy to chat later also. Thanks a lot. Thanks, Tourniquet. I really appreciate it. Thank you. ახლა კი მინდა სცენასთან მოუწვიო ადამიანი, რომელმაც გადმოლახა ოკეანე ორი. აღიარა ქართული ეკოსისტემა, შეერთო ქართულ სტარტაპებს და შესაბამისად მოღვაწეობს საქართველოში. Mr. Greg Redmond, კომპანია CPR. გთხოვთ მივესალმოთ. Hello. My name is Craig Redmond, and I don't think we'll do translation. I'll just speak in English. It's okay if I just speak in English? It's okay. All right. The company Zapier, we started this company a number of years ago, and we focus on a particularly boring problem. We work on tax software, and because of this, we've compared the taxes of many countries. And one thing that I've noticed with Georgia is that I believe that Georgia has innovated in this space by making tax really simple. And you wouldn't believe how simple it is here compared to many other countries. But the reason that I came to Georgia is our journey as a software company is we have programmers in different countries who've been working off laptops, sometimes from home, and we found that we needed a place to bring our whole company together. So I started going to various countries. We went to India. We tried hiring in India. We had certain problems in India. We went to China. We hired in China. We had problems in China. We went to Malaysia. We tried many countries. And out of frustration, one day,
I stopped all my other work, I got all my notes together, and I built a big spreadsheet. And I just started hunting from country to country to find a place where I could stick the back office of my company. And I didn't know a lot about Georgia at that point. And then, as I researched more and more, I found that Georgia was rising up in my list of the best place to stick my company. So in the end, I realized that I just had to get on a plane, fly here, and check it out for myself. In the very beginning, I had mixed experiences. I had trouble with the taxi drivers. I had, you know, it was a different culture, a different language for me. But very quickly, I discovered that this was the place where I should put my company. And so over the last few months, piece by piece, I've been moving the back office of my company here to Georgia. And now, a few months later, I've been here for 3 months now, I've moved my entire family here. Every day, I just feel like it's Christmas for me. Because every day, I just know something great's going to happen. And you know, I've met great people here. I'm finding recruitment for talented people is really good here. I'm finding that there's a lot of interest in innovation. And what I would like to do is to offer a suggestion for Georgia. I believe there's an opportunity here for Georgia as a country. And this comes from my reflection on comparing the economies of many countries, and there's one specific advantage that Georgia has, which I'd like to point out to everybody. But before I do that, I'll just give a bit of background on this idea. When we compare technology companies, quite often we talk about Silicon Valley, and we talk about the advantage of Silicon Valley, San Francisco, in the US. And it's true, they have a lot of advantages there. They have a lot of history, they have a lot of, they have generations of companies that have built up venture capital. But there is one thing that is very difficult in Silicon Valley, and that is immigration. It is very hard for non-Americans to go to the US and work. It takes a lot of time. But then when you compare the actual statistics on startups, you'll find that more than half of all large, successful technology companies are founded or co-founded by immigrants. And when you compare these numbers, what this tells me is that people who do technology, people who do startups, they're willing to move countries for their business. They're willing to get on a plane and go to the US. And they're even willing to put up with the US immigration system. The founders of Stripe, a very successful payments company, have talked about their frustration publicly on YouTube. They're from Ireland, and they moved to the US, and they talked about the difficulty, the risk, the problems they had, but they went through it. Now, I believe that there is a new generation of startups emerging now, and I believe that there's startups that are distributing themselves all across the world, and these companies can be anywhere. But the thing is, they have to be somewhere. And there's no reason why that somewhere can't be Georgia, particularly because Georgia has a very open immigration policy. It has a very open attitude towards people coming in from overseas. And I believe this may be the fastest way to build this part of the economy here in Georgia. Now for me, I've already found a home for my company. I am just so happy here. And you know, I'll be here for a long time. I'm working with investors, trying to build interest. I already have a letter of intent from one VC in the US who would like to open a branch of his VC firm here in Georgia because he can see what I'm talking about. The need for a place for companies that can be anywhere to be somewhere, and that can be here in Georgia. So if I could open that invitation to everybody, speak to your international friends, tell them they can bring their company here, tell them there's a very welcoming attitude amongst the Georgian people. And if you are interested in working on this with me together, come and talk to me. I'm here every day.
And I'm more than interested to bring a much larger community of technology companies here, which I believe will create more jobs. It'll create something that's sustainable for the people of Georgia. There's great talent here, and it'd be great to see a bigger community. Thank you. Any questions at all? მადლობა კრეიგ, ძალიან დიდი იმედი მოქვს რომ მალე სხვა სტარტაპების მოგბაძავენ და they will come in Georgia as you. Thanks a lot. გინახავთ როგორია ტვინი? რა ინფორმაციას იტევს, რა მხელა? მე მინახავს, ცოტა ხნის წინ ნახე და მინდა რომ ბექა ოიკიშვილი მოვიწვიოს სცენასთან სტარტაპი ტვინი. მადლობა. არ შემჩნიოთ. მე ვარ ბექა და ვისაუბრებ სტარტაპზე ტვინი. ზოგადად დღევანდელ დღეს 21 საუკუნეში ფაქტობრივად წარმოუდგენელია თანამედროვე ტექნოლოგიების ეპოქაში ნებისმიერ ტიპის საწარმო მცირე ან საშუალო ბიზნესი, რომელიც თავისი მთავარი პრობლემის გადასაწყვეტად არიყენებს ეგრეთ წოდებულ ინფორმაციულ ტექნოლოგიების საშუალებებს. დიდი ბიზნესების და კორპორაციების შემთხვევაში ეს არის ძირითადად ეგრეთ წოდებული მონაცემთა ცენტრები, რომლებიც ითავსებენ ამ ფუნქციას, ანუ ეფექტურად დაამუშავებენ, ახარისხებენ და ინახავენ ინფორმაციას. ხოლო მცირე და საშუალო ბიზნესის შემთხვევაში ძალიან მცირე ალტერნატივები არსებობს. ერთ-ერთი არის იგივენაირად ტრადიციულ მონაცემთა ცენტრების მიმართულებით წასვლა, თუმცა არის ერთი პრობლემა. მცირე და საშუალო ბიზნესისთვის იგი არის ძალიან ძვირად ღირებული და შესაბამისად არაეფექტური. შესაბამისად ერთ-ერთი სხვა ალტერნატივა, რომელიც რჩება, არის ეგრეთ წოდებული ღრუბლოვანი ტექნოლოგიები, თუმცა დღეს მსოფლიოს ნაწილი თანხდება, რომ ღრუბლოვანი ტექნოლოგიები არ ითვლება, ასე ვთქვათ, მონაცემთა ცენტრების სრულ ჩამცვლად, არამედ ზოგადად რესურსების გაზრდის ერთ-ერთი საშუალება არის. შესაბამისად ეს მცირე და საშუალო ბიზნესები მიდიან არატრადიციული გზით თავიანთი მთავარი პრობლემის მოსაგვარებლად, კერძოდ დამოუკიდებლად დამატებითი კომპანიების საშუალებით ყიდულობენ ფიზიკურ სერვერულ ინფრასტრუქტურებს, თოთა განმავლობაში მასას დიან გარკვეულ დონემდე და შესაბამისად თოთა განმავლობაში რჩება ამ ინფრასტრუქტურის ეგრეთ წოდებულ სპეციალურ ოთახებში განთავსების აუცილებლობა, ანუ სასარგებლოებში, რომელიც აღჭურვილია სპეცკონდიციონირების სისტემით და სხვა სპეციალური აღჭურვილობებით. შესაბამისად მიდგომა არის თავის თავში უკვე ძალიან დიდი დანახარჯების მქონე, ვინაიდან ტრადიციული მოდელი ავტომატურად გულისხმობს, რომ საჭიროა ინფორმაციული ტექნოლოგიების სპეციალისტების მთელი გუნდის არსებობა მისი ეფექტურად ოპერირებისთვის. და შესაბამისად გარკვეული პროცედურები ხშირად დროში იწელება. შესაბამისად ჩვენი სტარტაპი დიდი ხანი მუშაობდა ეფექტურ ალტერნატივის ძებნაში და ჩვენ ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ საშუალებად ჩავთვალეთ არის ამ მონაცემთა ცენტრების ეფექტური მინიატურიზაცია, ანუ მისი კომპაქტურ დონემდე შემცირება. ზოგადად ტექნოლოგიების განვითარების ტრენდს თუ შევხედავთ, გარკვეული ტექნოლოგიები დროთა განმავლობაში უფრო იხვეწება, უფრო მინიატურული და ეფექტური ხდება და ხშირად ერთ გარკვეულ პროდუქტში პოტენციურ რეალიზებას პოებენ. ამის ნათელი მაგალითია დღევანდელი მობილური ტელეფონები, ეგრეთ წოდებული smartphone-ები. სწორედ ამ ტრანზაქციის პროცესი და მიდგომა ჩვენ ავიღეთ ჩვენი სტარტაპის ეგრეთ წოდებულ blueprint-ად და მაგალითად რა პროცესად დღეს ჩვენ მივყვებით. ზოგადად რაც შეეხება თვითონ პროდუქტს ტვინი. იგი როგორც გავაღნიშნე, შედგება ყველა იმ კომპონენტისგან, რაც ტრადიციულ მონაცემთა ცენტრებში გვხდება. ანუ არის სერვერული ინფრასტრუქტურა, არის ინფორმაციის სანახი ინფრასტრუქტურა, ქსელური ურთიერთკავშირი, პროგრამული უზრუნველყოფა, უწყვეტყოების სისტემა და სარეზერვო კოპრების სისტემა. ჩვენ ავწევთ არის რომ ეს ყველა ტექნოლოგია ეფექტურად დავაინტეგრეთ ერთ კონკრეტულ პროდუქტში. ანუ იგი სრულად თავსებადია ტრადიციულ მონაცემთა ცენტრებთან ერთი ძალიან დიდი განსხვავებით. ჩვენ პროდუქტის შესაქმნელად გამოვიყენეთ დღევანდელ დღეს არსებული ყველაზე თანამედროვე და ყველაზე ენერგოეფექტური საშუალებები, რამაც ფაქტობრივად საშუალება მოგცა ჩვენი პროდუქტი ალტერნატივასთან დაკავშირებით შეფარდებით დაგვეპატრავებია დაახლოებით 30-ჯერ. მას აქვს ძალიან დაბალი ენერგომოხმარება და დაბალი სითბოს და ხმაურის გამოყოფა, რაც ავტომატურად საშუალებას გვაძლევს, რომ იგი განათავსოთ ნებისმიერ ოთახში, ნებისმიერ გარემოში, როგორც ჩვეულებრივი პერსონალური კომპიუტერი.
რატომ ტვინი ამ ზოგადად წარმოვიდგენთ ტრადიციულ ნებისმიერ ტიპის ოფისში რა არის საჭირო იმისთვის რომ თანამშრომლობა ეფექტურად იმუშაონ და შეასრულონ თავიანთი პროცედურები. ხო ეს არის გარკვეული რაღაც კომპიუტერული რესურსი, ეს იქნება პერსონალური კომპიუტერით ნოუთბუქები, გარკვეული პერიფერია, მაგალითად პრინტერები, სკანერები თუ ასე შემდეგ, ან IP ტელეფონები. ხშირად ოფისებში დღევანდელ ოფისებში გვხდება ეგრეთ წოდებული სათვალთვალო კამერები, CCTV, ტურნიკეტები თანამშრომლების შესვლას კონტროლისთვის და არის საჭირო რაღაც გზა, რითაც გარკვეული რესურსები დაკავშირდება ინტერნეტთან. სწორედ აქ პოებს რეალიზებას ჩვენი პროდუქტი, რომელიც პრაქტიკულად აერთიანებს და აკავშირებს ყველა ამ ტექნოლოგიას ერთმანეთთან. აკავშირებს პირდაპირ გზით, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აქ რა იგულისხმება. ზოგადად ტრადიციული მეთოდის შემთხვევაში ცალკეული ეს პერიფერიები, მაგალითად როგორც არის IP ტელეფონია, სათვალთვალო კამერები, ტურნიკეტები და სხვა ესეთი ტექნოლოგიები თავის თავში გულისხმობს, რომ საჭიროებენ დამატებით აპარატურულ უზრუნველყოფებს მათი ოპერირებისთვის. ჩვენ შემთხვევაში ეს უზრუნველყოფები პროგრამული უზრუნველყოფის სახით ინტეგრირებულია ჩვენ პროდუქტში და პირდაპირ არის მიერთებული ეს კომპონენტები. ამის საფუძველზე ოფისი არის სამაგმოდ მინიმალისტური ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით და დაკაბელების შემთხვევაშიც ძალიან პატარა. რაც შეეხება კონკრეტულ უპირატესობებს, თავი და ყველაზე აღსანიშნავი არის, რომ ჩვენი პროდუქტი არის ძალიან მარტივ გამოყენებაში. ანუ იგი არ საჭიროებს IT ადმინისტრატორებს და სპეციალურ გუნდის არსებობას, არამედ საჭიროა ერთი საშუალო დონის ოპერატორი, რაიმე სწავლის და ბექგრაუნდის გარეშე. ანუ ამ პროდუქტის ადმინისტრირებასთან ერთად მან თავისუფლად შეიძლება შეითავსოს nebismier სხვა საქმეც nebismier კომპანიაში. იგი არის მოდულური, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენს პროდუქტს ყიდვის შემთხვევაში აქვს საშუალება მოერგოს nebismier კომპანიას nebismier მოთხოვნის შესაბამისად და გადაიხადოს ამ მოთხოვნების შესაბამისად. ანუ ჩვენ თუ ყიდულობთ პროდუქტს მინიმალური კონფიგურაციით, მასში შემდეგ კომპანიის ზრდასთან და მის მოთხოვნების ზრდასთან ერთად შეგვიძლია ავტომატურად დავამატოთ გარკვეული სერვერული ან სხვა ინფრასტრუქტურული რესურსები, რაც აძლიერებს სისტემას. ენერგოეფექტურობა, იგი არის ძალიან ენერგოეფექტური, ვინაიდან ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე მწვანე ტექნოლოგიები გვაქვს გამოყენებული და ნუ შედარებისთვის მაგალითი რომ მოვიყვანო, იგი მოიხმარს პიკურ ასე ვთქვათ მაქსიმალურ დატვირთვის შემთხვევაში, იგი მოიხმარს უფრო ცოტა დენს, ვიდრე ერთი საშუალო დონის საოფისე კომპიუტერი. მას აქვს ფიზიკური ზომები, კერძოდ ნუ მაგალითად არის დაახლოებით 30-30 სანტიმეტრის კუბის ფორმის მოწყობილობა. იგი არის ადვილად განახლებადი, როგორც პროგრამული უზრუნველყოფა, ასევე აპარატურული ნაწილი. აქვს ძალიან დაბალი ფასი, ანუ სხვა პროდუქტებთან შედარებით, კერძოდ მისი საწყის ფასი იწყება $499-დან და შეიძლება რამდენიმე $1000-მდე დადიოდეს სპეც კონფიგურაციების მიხედვით. ჩვენ გვაქვს პირველობის უპირატესობა იმ თვალსაზრისით, რომ დღესდღეობით მაგალითად ბაზარზე არ არსებობს კომპანია, რომელიც ერთი პროდუქტის სახით შეთავაზებდა პოტენციურ მომხმარებელს ისეთ პროდუქტს, რომელიც იმ პრობლემებს და იმ კითხვებს გასცემდა პასუხს, რასაც ჩვენ დღეს. შემოსავლის მოდელსაც შეეხება ჩვენ შემოსავლის სამი მოდელი გვაქვს. ერთი, როდესაც პროდუქტის ყიდვისას ერთჯერადად შემოსული თანხა არის. მეორე, ტექნიკური მხარდაჭერის ეგრეთ წოდებული subscription-ის საფუძველზე, სადაც მომხმარებელი იხდის ყოველწლიურ გარკვეულ გადასახადს ტექნიკური მხარდაჭერის და პროგრამული უზრუნველყოფის განახლებების სანაცვლოდ და არის მესამე მოდელი, სადაც ჩვენს აპლიკაციების მარკეტზე საშუალება ეძლევათ იყიდონ დამატებით გარკვეული პროგრამული უზრუნველყოფები, რაც ზოგადად თვითონ აპარატურის ფუნქციონალის გაზრდასაც უწყობს ხელს. ანუ აქ ერთი აღსანიშნავი ის არის, რომ მიდგომა დაახლოებით იგივე როგორც მობილურ ტელეფონებში, ანუ ჩვენ გარკვეული პროგრამები როცა გვჭირდება უბრალოდ მარტივად მარკეტზე შევდივართ, ვიწერთ ამ პროგრამას და ვიწყებთ მყისვე მის გამოყენებას. დაახლოებით იგივე მოდელია გათვალისწინებული აქაც. ზოგადად მარკეტს ანალიზსაც შეეხება ზოგადად კონცეფცია მიკროსერვერები გაჩნდა 2011 წელს და 2011 წლიდან მოყოლებული ფაქტობრივად ძალიან დიდი და მყისი ნაბიჯები იზრდება მასზე მოთხოვნა მთელ მსოფლიოში. ზოგადად საერთაშორისო
სტატისტიკებს წარმოებული კომპანიებზე დაყრდნობით ნაციონალურმეტყველები 2021 წლისათვის მიკროსერვერების ბაზარი შეადგენს ზოგადად მთელი მსოფლიოში ტრადიციული სერვერების 10%-ს, რაც დამეთანხმებით ძალიან დიდი ციფრია. ზოგადად სტარტაპის პროგრესად შეეხება იდეა ჩამოყალიბდა 2016 წელს, 2017 წელს უკვე ჩვენ შექმნით გუნდი პროდუქტის განვითარებისთვის. 2017 წელს მარტში ჩვენ მოხვდით ტექნოპარკში, სადაც გავიმარჯვეთ კონკურსში ინკუბაციის პერიოდში, ანუ ეს არის 6-თვიანი ინკუბაციის პერიოდი, სადაც ჩვენ მივიღეთ საკმაოდ კარგი ცოდნა ზოგადად სტარტაპების, მეწარმოებების, ფინანსების საკითხებთან, სხვა დანარჩენ საკითხებთან, რისთვისაც კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ტექნოპარკს. 2017 წლის აპრილში ჩვენს მთავარ საერთაშორისო პარტნიორთან გავაფორმეთ უკვე ხელშეკრულებები. 2017 წლის ზაფხულის ბოლოს უკვე ჰქონდა მუშა პროტოტიპი. დღესდღეობით ფაქტობრივად ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს პოტენციურ ინვესტორებთან, მაგრამ რაც უფრო მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე ჩვენთვის, ჩვენ თანამშრომლობთ საკპატენტთან, ჩვენი ტექნოლოგიების და გამოგონების დაპატენტების მიზნით. დაფინანსების შესაბამისად სწორ დროში მოპოვების შემთხვევაში ჩვენ ფაქტობრივად 2018 წლის პირველი კვარტალისთვის მზად ვიქნებით სატესტო წარმოება დავიწყოთ მცირე რაოდენობით, ხოლო 2018 წლის მარტისთვის უკვე სრულფასოვან წარმოებაზე გადავალთ. ბაზარის შესვლის სტრატეგიას შეეხება, როგორც გავხსნით, პირველ კვარტალში გეკონოთ ქართული ბაზარი მთლიანად სრულად დავითვისოთ, ხოლო მესამე კვარტალში უკვე ამერიკულ ბაზარზე ვაპირებთ შესვლას, რაზეც უკვე ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან მოლაპარაკებები დაწყებულია, თუმცა ეს ცოტა ნაადრევია, ძირითადი აქცენტი ახლა არის ჩვენი იმაზე, რომ ქართულ ბაზარში შევიდეთ. გუნდსაც შეეხება არის ჩვენი სტარტაპის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ნაწილი, ვინაიდან იგი დაკომპლექტებულია თავიანთ მიმართულებებში იმ პროფესიონალებისგან, რომელიც საჭიროა ამ პროდუქტის შესაქმნელად. კერძოდ მე ბექავიკაშვილი აღმასრულებელი დირექტორი, მაქვს 10 წლიანი გამოცდილება ისეთ კომპანიებში მუშაობს, როგორც ეს კომპანია UGT და Socar Energy Georgia, სადაც მე მთავარ სისტემურ ადმინისტრატორად მუშაობდი. ირაკლი არის ჩვენი ტექნიკური დირექტორი, რომელსაც აქვს 15 წლიანი გამოცდილება IT სფეროში, კონკრეტულად კომპანია UGT-ში, რომელშიც იგი მას აქვს დანერგილი საქართველოს ფაქტობრივად მონაცემთა ტრადიციული მონაცემთა ცენტრების დიდი ნაწილი დაგეგმილი და დანერგილი. არჩილი არის ჩვენი ფინანსური დირექტორი, რომელსაც აქვს ძალიან დიდი გამოცდილება ზოგადად ორგანიზაციული განვითარების კუთხით და ფინანსების თვალსაზრისით, ასევე აქვე აღსანიშნავია, რომ იგი არის ერთ-ერთი ყველაზე ახალგაზრდა დოქტორი მათემატიკური მოდელირების მიმართულებით. სოფია არის ჩვენი მთავარი პროგრამული არქიტექტორი, მას აქვს 7 წლიანი გამოცდილება ისეთ საერთაშორისო კომპანიებთან, რომლებიც ორიენტირებული არიან ბიზნეს პროგრამულ უზრუნველყოფების შექმნაში. დღესდღეობით იგი მუშაობს ფინკა ბანკის მთავარ პროგრამისტად და მიშა არის ჩვენი მთავარი აპარატურული არქიტექტორი, რომელსაც დაახლოებით 20 წლიანი გამოცდილება აქვს ისეთ კომპანიებში მუშაობს, რომლებიც ორიენტირებული არიან აპარატურული და პროგრამული უზრუნველყოფების შემუშავებაში. ამ გუნდს გარდა რა თქმა უნდა არის დამატებით სხვა თანამშრომლები, რომლებიც მაგალითად დიზაინის და პროგრამირების კუთხით არიან ჩართულები. ჩვენს პარტნიორებსაც შეეხება, ჩვენ პარტნიორებს ერთადაც აქ არის ჩამოთვლილი. მთავარი და აღსანიშნავი პარტნიორი არის ჩვენი Intel, რომელთანაც ექსკლუზიური პრივილეგირებული ხელშეკრულება გვაქვს გაფორმებული, ანუ როგორც საწარმოსთან, რის საფუძველზე ჩვენ ვიღებთ ძალიან დიდ ტექნიკურ და სხვა სახის დახმარებებს. ასევე ჩვენ თანამშრომლობთ რამდენიმე ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს რამდენიმე ქართულ კომპანიასთან, როგორც არის მაგალითად AG Microelectronics და CAD-CAM, რომელიც არის CERN-ის ასე ვთქვათ პროექტებზე მომუშავე ორგანიზაცია საქართველოში. რის საფუძველზეც ჩვენ მთავარი მიზანი არის, რომ რაც შეება ბევრი კომპონენტები და ნაწილები უშუალოდ საქართველოში იქნეს შექმნილი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა ბექამ. ანუ როგორც ჩანს, ამის twin-ი მომცა ძალიან მალე, მხოლოდ გამოთქმა აღარ იქნება. იმედი მქონიოთ, რომ ეგრე იქნება. დიდი მადლობა. უცებ წარმოვიდგინე, რომ მანჰეტენზე ორი სტარტაპი, ან ორი დიდი ბიზნესი საუბრობს. ჩიხში რო არიან და რა ვქნათ და აი, ქართველების twin-ი რომ მოგცა ეხა. მადლობა დიდი. ეხლა მინდა წარმოგიდგინოთ ძალიან საინტერესო ადამიანი, გოგონა ქალბატონი, რომელსაც არც მეტი, არც ნაკლები საკუთარი ტრაქტორი აქვს. მივესალმოთ მარიამ სუმბაძე.
მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისთვის და დიდი მადლობა შანსისთვის, რომ კიდევ ერთხელ შეგვიძლია მოგიყვეთ ჩვენს ტრაქტორზე. პირველ რიგში, როდესაც ძალიან ბევრი გოგონა არის ქალბატონი ჩართული ამ კომპანიაში და როდესაც ხვდებით ხოლმე შეხვედრებს ადამიანებს, ყოველთვის უკვირთ, რომ რაღაცა სოფლის მეურნეობაში ამდენი ქალბატონი საიდან. ჩვენც გვიკვირდა თავიდან, რომ დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა, თუმცა აღმოჩნდა, რომ ძალიან საინტერესო და სახალისო სოფლის მეურნეობა. გაგაცნობთ კომპანია ტრაქტორს. პირველ ვებგვერდს და მობილურ აპლიკაციას ქართველი ფერმერებისთვის. ძალიან მაგარი აღმოჩენა იყო ტრაქტორი თითოეული ჩვენგანისთვის. ცოტას მოგიყვებით ბექგრაუნდზე, არსებობდა ესეთი პროექტი, რომელიც არის მოსავალი სახელით ცნობილი, რომელმაც განიცადა ტრანსფორმაცია გამომდინარე ძალიან დიდი დაინტერესებიდან და სარგებლიდან, რაც ფერმერებმა ამ პროექტიდან მიიღეს. მოსავალმა შექმნა ძალიან დიდი ბაზა ვიდეოების, how to ვიდეოებს ვეძახით, რომლითაც ფერმერები სწავლობენ, როგორ აწარმოონ მეტი და უკეთესად. ჩვენ უკვე სხვა ეტაპზე გადავედით, შეიქმნა ტრაქტორი, შეიქმნა კომერციული მოდელი და ყოველდღიურად მიდის წინ ჩვენი პროექტი. უკეთრად. პირველი პრობლემა რატოც გადაწყდა, რომ შექმნილიყო ტრაქტორი, იყო ის, რომ ფერმერები, დაახლოებით 500 მილიონი ფერმერი და ჩვენი სამიზნე აუდიტორია გახლავთ მცირე და საშუალო ფერმერები, ნაკლებ რესურსს აწარმოებენ, ნაკლებ პროდუქტს ქმნიან, იმიტომ რომ არ აქვთ წვდომა შესაბამის ინფორმაციაზე და მაღალი ხარისხის პროდუქტზე. ინფორმაციაში გულისხმობთ იმას, რომ საქართველოს არის ესეთი ტენდენცია, რომ ძალიან ძველი მიდგომებით ამუშავებენ მიწას. არ არის დანერგილი თანამედროვე ტექნოლოგიები და ტექნიკები სოფლის მეურნეობაში. ეს არ არის მხოლოდ ჩვენი პრობლემა და ეს არის ძალიან ბევრი ქვეყნის პრობლემა განვითარებად ბაზარზე. მეორეს მხრივ წავაწყდით ესეთ პრობლემას, რომ ხდებოდა მაგალითად რაღაც შხამქიმიკატების გადაფუთვა სხვადასხვა მაღაზიაში. ხდებოდა ვადაგასული პროდუქციის გაყიდვა სხვადასხვა მაღაზიაში. იმ გამომდინარე იქიდან, რომ სოფლის მეურნეობა არის რაღაცა ნაკლებად კონტროლირებადი სფერო ამ მხრივ. ამიტომ ვიფიქრეთ, რომ ჩვენ უნდა შეგვექმნა ერთი ფანჯრის პრინციპი, სადაც ეს ადამიანები მიიღებდნენ როგორც ინფორმაციას, ასევე სერვისს და ასევე შეიძენენ პროდუქტს. სწორედ ეს გახდა ჩვენი გადაწყვეტა ამ პრობლემისადმი. რატომ საიტი და რატომ მობილური აპლიკაცია? ხო, ალბათ საინტერესო, რაღაც სოფლის მეურნეობასთან ხშირად ვერ აკავშირებენ ხოლმე, როგორ შეიძლება საიტის მომხმარებელი იყოს ჩვეულებრივი საშუალო სტატისტიკური გლეხი. თუმცა მინდა გითხრათ, რომ თქვენ ძალიან ცდებით და საკმაოდ დიდი დაინტერესება გამოიწვია ჩვენს გლეხებში ამ საიტმა. ისინი იღებენ დახმარებას გადაწყვეტილების მიღების პროცესში. ანუ ჩვენი კომპანია ასევე დაემატა და მაგას მოგვიანებით მოვყვები call center-ი დიდი მოთხოვნიდან გამომდინარე, თუმცა ჩვენ საიტზე და თუ კი გაქვთ Android-ის ტელეფონები, ძალიან გამიხარდება თუ გადმოწერთ და გატესტავთ ჩვენს აპლიკაციას და მომხმარებლის ფიდბექსაც მოგცემთ, ასე რომ ვთქვათ. ჩვენ საიტზე ეს ადამიანები იღებენ დახმარებას როგორ მიიღონ გადაწყვეტილება თუნდაც ამა თუ იმ პროდუქტ შორის. როგორ დაგეგმონ თავისი ფერმა იმისთვის, რომ მიიღონ მაქსიმალურად დიდი სარგებელი და მოიყვანონ მაქსიმალურად დიდი პროდუქტი. ქართული მიწა აღმოჩნდა ერთ-ერთი საუკეთესო იმისთვის, რომ ვაწარმოოთ აბსოლუტურად სხვადასხვა მიმართულების ნაწარმი. და რაც მთავარი არის, ჩვენი კომპანიის ერთ-ერთი სიძლიერე თვლით, რომ გვაქვს წვდომა ძალიან დიდი რაოდენობით ინფორმაციაზე. ვაგროვებთ ამ ინფორმაციას, ვამუშავებთ ინფორმაციას, თითოეული რჩევა, რომელიც ჩვენი კომპანიის მიერ გაიცემა, არის დაყრდნობილი სხვადასხვა წყაროზე, რომელიც უნდა სოფლის მეურნეობის სამინისტროდან მოდის. ასევე ზრდა იოსეიდი იყო ძალიან აქტიურად კომპანია ტრაქტორის ხელშეწყობასა და ჩამოყალიბებაში.
უკვე სოფლიო ბაზარზე რომ განვიხილოთ და ჩვენი კომპანიის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ის, რომ გავიდეთ სოფლიო ბაზარზე, ავითვისოთ გლობალური ბაზარი და შევთავაზოთ ასეთივე გადაწყვეტები სხვადასხვა ქვეყანას. არის 250 მილიონი ფერმერი, რომელიც 2025 წლისთვის იქნება დაკავშირებული ინტერნეტთან, რასაც მივყავართ იქამდე, რომ დაახლოებით 150 ბილიონის ბაზარი არის საერთო ჯამში. რატომ გადავწყვიტეთ, რომ სწორედ ახლა ამ ეპოქაში შეგვექმნა ასეთი აპლიკაცია და ასეთი სერვისი მიგვეწოდებინა ჩვენი ფერმერებისთვის. გაგიკვირდებათ და როგორც თავიდანვე დავიწყე საუბარი, საქართველოში 30% ფერმერების კვირაში ერთხელ მაინც არის ინტერნეტთან და კვირაში ერთხელ მაინც იყენებს ინტერნეტს. ერთ-ერთი სერვისი აქედან გამომდინარე, ჩვენი პარტნიორი გახლავთ ჯეოსელი, რომელმაც შექმნა ესეთი პროექტი ჩვენთან ერთად, რომელიც არის აგროტელეფონი. დაახლოებით თვეში 9 ლარიდან ფერმე შეუძლია რომ შეიძინოს აგროტელეფონი, გადმოწერილი ჩვენი აპლიკაციით და გამოიყენოს საკუთარი ფერმის განვითარებისთვის, რა თქმა უნდა. მომავალში კენია ცოტა უკან არის ჩვენზე, ასევე ინდოეთი უკან არის, ინდონეზია უკან არის, თუმცა 2025 წლისთვის ასეთი ტიპის სერვისები ფერმერებისთვის იქნება გადამწყვეტი, რადგან ეს ფერმერები, დაახლოებით 250 მილიონი მცირე და საშუალო ფერმერი, როგორც აღვნიშნე, უკვე იქნება აქტიურად დაკავშირებული ინტერნეტთან და ეცოდინება, როგორ მოიხმაროს ინტერნეტი საკუთარი ფერმის განვითარებისთვის. რა არის კიდევ ერთხელ ჩვენი პროდუქტი? აქ არის ჩვენი საიტიდან წარმოდგენილი ესე მცირე მონახაზი, ასე რომ ვთქვათ. ამ დროისათვის საიტზე განთავსებული არის 500-ზე მეტი პროდუქცია 11 სხვადასხვა მომწოდებლისგან საქართველოში. კიდევ ერთი პრობლემა რაც იყო ჩვენს ქვეყანაში იყო ის, რომ ერთი დიდი მაღაზია ასეთი მსგავსი პროდუქტების არ არსებობდა და სხვადასხვა მომწოდებლისგან უნდა შეგეგროვებინოთ, მაგალითად სასუქი იყო თუ შხამქიმიკატი. აქ ხელის რამდენიმე მოძრაობით შეძლებთ, რომ ნებისმიერი ტიპის პროდუქტი, რაც თქვენს ფერმას სჭირდება, შეუკვეთოთ და პირდაპირ სახლში მოგართმევთ კურიერი. რა თქმა უნდა, ვახსენე უკვე ვიდეოები და power tip-ები ასევე ეძახით ჩვენ. ეს არის 2-3 წუთიანი ძალიან მოკლე ვიდეოები, რომელიც არის აბსოლუტურად ორიენტირებული პრაქტიკულ რჩევებზე ფერმერებისთვის. ეს ნებისმიერი დამწყები ფერმერი თავისუფლად შეძლებს ფერმის გაშენებას ამ ჩვენი ვიდეოებით. და რაც თავარია, როგორც უკვე აღვნიშნე, ძალიან დიდი წილი ჩვენი კომპანიის მოდის ინფორმაციის შეგროვებასა და გადამუშავებაზე. ამიტომ შეიქმნა აგროკალენდარი, რომელიც მთელი წლის მანძილზე თქვენ შეგახსენებთ ნებისმიერ სამუშაოს, რაც გაქვთ განსახორციელებული თქვენს ფერმაში. მაგალითად, დროა რომ, არ ვიცი, ყურძენი შევწამლოთ, ჩვენ აგროკალენდარს არასდროს არ დაავიწყდება ეს მომენტი და აუცილებლად გაგახსენებთ. და არის ამინდის პროგნოზი ასევე, შეგიძლიათ იყოთ თბილისში, ყველანი დაკავებული ადამიანები ვართ, თუმცა ძალიან სასიამოვნოა მაინც რომ შეგვიძლია მოვიყვანოთ ჩვენი საკუთარი პომიდორი მაგალითად. თუმცა ძალიან რთული არის განსაზღვრო ასევე სხვადასხვა სამუშაოები ამინდის პროგნოზის გარეშე. ამიტომ ჩვენ გვაქვს ლოკალიზებული ამინდის პროგნოზი აპლიკაციაში, როდესაც შებრძანდებით, მიუთითებთ თქვენს ლოკაციას, ფერმის ლოკაციას და ნებისმიერ დროს შეძლებთ რომ გააკონტროლოთ როგორი ამინდია, სეტყვის საშიშროება ხომ არ არის, ყინვის საშიშროება ხომ არ არის და ასე შემდეგ. შემდეგი სლაიდი გახლავთ შემოსავლის მოდელებზე, ასე რომ ვთქვათ და ძალიან ესე მალე გავივლი რომ არ მოგაწყინოთ. რა თქმა უნდა, ონლაინ გაყიდვები არის ჩვენი ერთ-ერთი ძირითადი შემოსავალი. იგივე შხამქიმიკატებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია რომ ფერმერებზე წვდომა მოვიპოვოთ და საკმაოდ რთული სეგმენტი არის ფერმერები იმისთვის რომ მოიპოვონ ნდობა. ამიტომ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად დაემატა აღნიშნული call center კიდევ იმიტომ რომ არ არის ჯერჯერობით იმის მზაობა სრულად რომ ფერმერი სრულად იყოს ციფრულ პროცესზე მორგებული, თუმცა მივდივართ ამისკენ და არის ჩვენი ერთ-ერთი განვითარების გეგმა ამ მიმართულებითაც.
რა თქმა უნდა, ტრაქტორი შესთავაზებს პრემიუმ სერვისს ჩვენს მომხმარებლებს, საწევრო გადასახადის ვარიანტი, ასე რომ ვთქვათ, თქვენ შეძლებთ თუ კი გადაწყვეტთ, რომ ტრაქტორის მომხმარებლები გახდეთ და შეიძინოთ პრემიუმ სერვისი, გაძლევთ უფრო მეტი სახის ინფორმაციის მიღებას, პირადი აგრონომის შეძენას, ყოველკვირეულ და ყოველდღიურ კომუნიკაციას 24 საათიან call center-თან და ასე შემდეგ. მოკლედ პრემიუმ სერვისები 2019 წლისთვის იქნება უკვე ჩვენს ტრაქტორზე და ასევე რა თქმა უნდა გვინდა რომ ჩვენი ფერმერებისთვის ხელმისაწვდომი იყოს ის სერვისები, რომლებსაც ჩვენ ვთავაზობთ. ძალიან ხშირად არის ის ფაქტი, რომ რაღაც ფერმერებს მხოლოდ შემოსავალი აქვთ მაშინ, როდესაც აბარებენ მოსავალს. ამიტომ ჩვენ გვინდა რომ შევთავაზოთ ფინანსური სერვისები, რომლებიც იქნება ეს განვადება, იქნება ეს რაღაცა, თქვათ, შიდა განვადება თუ გარე განვადება, ასევე სესხები, TBC არის ერთ-ერთი ჩვენი პარტნიორი და აგროსესხებზე თანამშრომლობთ ძალიან კარგად. ამიტომ გვინდა რომ ყველანაირი ციკლი შევუქმნათ ჩვენს ფერმერებს. მინდა რომ რაღაც პატარა KPI და დაპირებაც გამომივიდეს, ასე რომ ვთქვათ, 2025 წლისთვის სად გვინდა რომ ვიყოთ. საკმაოდ ამბიციური გეგმები აქვს ტრაქტორს. მოკლედ, გვინდა რომ 100% ჩვენი ვიდეოების იყოს უმაღლესი კონტენტისგან შემდგარი, ანუ ინფორმაციულობის მხრივ, გამოცდილების მხრივ იყოს საუკეთესო შეთავაზება ჩვენი ფერმერებისთვის. ასევე ერთ-ერთი ჩვენი სოციალური პასუხისმგებლობა არის ის, რომ შევამციროთ სიღარიბე, არა მხოლოდ ჩვენს ქვეყანაში, არამედ განვითარებადი ბაზრის ქვეყნებში. და გვინდა რომ დაახლოებით 5-10 მილიონმა მომხმარებელმა ტრაქტორის კიდევ ხაზს უსვავ რომ არა მხოლოდ ჩვენ ქვეყანაში განვითარება ბაზარზე გვითხრას 2025 წლისთვის რომ მე ტრაქტორის მეშვეობით გავაუმჯობესე ჩემი ფერმის შემოსავალი და გავაუმჯობესე რესურსი და პროდუქტი რომელსაც ვაწარმოებდი. და რა თქმა უნდა გვინდა რომ ფინანსური მოდელის მიმართულებით დაახლოებით 100-დან 200 მილიონამდე სერვისი და პროდუქტი იყოს დაფინანსებული, ასევე სხვადასხვა საგრანტო შესაძლებლობები იქნება თუ სესხები. ეს არის რა გზაც გავიარეთ, ძალიან საკმაოდ პატარა ისტორია აქვს ჩვენს კომპანიას, სულ რაღაც 8 თვე არის შეიქმნა. თებერვალში გავუშვით და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა თებერვალშივე. აპრილში უკვე 30,000 მომხმარებელი ყავდა ყოველთვიურად, ვინც იყენებს ტრაქტორს. ეს ამას ყველაფერს ვსაუბრობ საქართველოში, ჯერჯერობით ინვესტორებთან მოლაპარაკებები გვაქვს, თუმცა მხოლოდ საქართველოს ტერიტორიაზეა გავრცელებული. ივნისში კიდევ ერთხელ გავუსვავ ხაზს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ქართული საზოგადოება მე ვქენი ქართული საზოგადოება ჯერ კიდევ ეგუება ციფრულ ერას, ქონდა 10,000 გადმოწერა მობილური აპლიკაციის, რაც არის საკმაოდ დიდი მაჩვენებელი. სექტემბერში მივაღწიეთ 3 მილიონ ნახვას ჩვენი ვიდეოების, რაც ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით მოდი ნახევარი ვთქვათ. ამის ნახევარმა ისწავლა, როგორ უნდა აწარმოოს უფრო მეტი და უკეთესი ტრაქტორთან ერთად და როგორ უნდა შექმნას ძალიან მაღალი ხარისხის პროდუქტი, არა მხოლოდ საკუთარი საოჯახო მეურნეობის გამოსაკვებად, არამედ ბაზარზე გასატანად. თავარი მიზანიც სწორედ საბოლოო ჯამში ამ კომპანიას არის ის, რომ ფერმერებს დავეხმაროთ აწარმოონ მეტი და უკეთესად ტრაქტორთან ერთად. მადლობა მარიამ, მე მომწონს შენი ტრაქტორი. ახლა კი მინდა ჩვენ კიდე დამატებით ვჯერა, რომ ეს არის ადამიანის განვითარების ერთ-ერთი ციკლი, საბოლოოდ მაინც ესე ტრაქტორთან ვიდივარ და ამიტომ ჩემ აისურსაც წარმოგიდგენ. გიცელს მაჩუქებ. აუცილებლად. მადლობა. ალბათ ყველა ადამიანი, რომ შემოვედით ტექნოპარკში, სავარაუდოდ პირველი რაც გავაკეთეთ, იყო რომ Wi-Fi-ის სიგნალის ზებნა დავიწყეთ. ამას ვაკეთებთ ყველგან. ტექნოპარკში, სავაჭრო ცენტრში, კაფეში, რესტორანში.
თითქმის ყველგან. ანუ Wi-Fi არის ჩვენი ცხოვრების ნაწილი და მოდი ვნახოთ თუ როგორ შეიძლება ჩვენი ცხოვრების წესი გავხადოთ შემოსავლიანი ბიზნესი. ნოდო ივანიძე, კომპანია Wi-Fi-შერი. მოგესალმებით. ცოტა აქ დავდგები რომ გამოჩნდეს თან პრეზენტაცია. უმრავლესობა დარბაზში სავარაუდოდ იცის ჩვენი კომპანიის შესახებ, მაგრამ შევეცდები თავიდან ავხსნა ზოგადად რას ვაკეთებთ, როგორ ვაკეთებთ და შემდეგ ჩვენი ერთ-ერთი კონკრეტული პროდუქტი მინდა გაგაცნოთ, რაც დავლანჩეთ 2 თვის წინ, დავლანჩეთ ასევე ლიტვაში ეს პროდუქტი, ძალიან ნამაყები ვართ ამით და თქვენი ფიდბექიც მაინტერესებს ამ ჩვენ ახალ პროდუქტზე. მოგეთ, ჩვენი მთავარი სლოგანი მდგომარეობს გვაქვს მარკეტინგული გადაწყვეტილება ოფლაინ ბიზნესებისთვის. როგორც მოგეხსენებათ, როდესაც ფლობთ ონლაინ ბიზნესს ძალიან მარტივია Google Analytics-ის მეშვეობით ან სხვადასხვა ანალიტიკური საიტების მეშვეობით განსაზღვრო რამდენი ყავს ახალი მომხმარებელი თვის განმავლობაში, რამდენი იყო დაბრუნებადი მომხმარებელი, რამდენი ლოიალური, რას აკეთებდნენ, რომელ გვერდებზე შედიოდნენ და ასე შემდეგ. როდესაც გაქვს კაფე, რესტორანი, სასტუმრო, მოლი ან ასე შემდეგ, ძალიან ძნელია ყველა ადამიანი დაიმახსოვროს სახეზე და იცოდეს ზუსტად რა ხდება შენ წერტილში თვიდან თვემდე. და ეს პრობლემა არსებობდა, ასე რომ ვთქვათ, რესტორნებში, კაფეებში, სასტუმროებში და ოფლაინ ბიზნესებში და ჩვენი სოლუშენით სწორედ სამისთვის წინას გავუშვით მდგომარეობს ამაში, რაზეც დეტალურად უკვე პრეზენტაციიდან გაგაცნობთ. მანამდე ვინც არიცით Wi-Fi-შერის შესახებ, გეტყვით რამდენიმე სიტყვას. Wi-Fi-შერი შევქმნით 2 წლის წინ საქართველოში, არის ქართული კომპანია. დავიწყეთ ძალიან მცირე ქართული ინვესტიციით, სულ რაღაც $18000, რაც დაგვეხმარა, რომ ჩვენი სისტემები დაგვეყენებინა დაახლოებით 20 კაფეში და მიგვეცა კომპანიებისთვის საშუალება ამ წერტილებში განეთავსებინათ Wi-Fi-ის მეშვეობით რეკლამა. ამჟამინდელად უკვე საქართველოს მასშტაბით წარმოდგენილი ვართ 180-ზე მეტ წერტილში, რაც მოიცავს აეროპორტებს, მოლებს, სასტუმროებს, კაფეებს, რესტორნებს, კინოთეატრებს და ასე შემდეგ და კომპანიებს აქვს საშუალება ამ წერტილებში განათავსონ Wi-Fi-ის მეშვეობით ჩვენი რეკლამა. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, ზაფხულში მივახციეთ ჩვენ ერთ-ერთ ძალიან დიდ milestone-ს. ამერიკიდან ავიღეთ $500,000 ინვესტიცია უცხოეთში გასაფართოებლად და ეს თანხა გვეხმარება ძალიან სწრაფად გავფართოვდეთ სხვა ქვეყნებში. ოქტომბერში შევედით ლიტვაში და იქ უკვე გავაკეთეთ 3 გაყიდვა, რაც მცირე პერიოდისთვის ძალიან მაგარი შედეგია. ასევე ბაქოში ვაკეთებთ ახლა ერთ პროექტს და ჩვენი მიზანია ზოგადად 2 თვეში უნდა შევიდეთ ერთ ახალ ქვეყანაში და ძალიან სწრაფად ხედავთ ხოლმე ჩვენი ბიზნესის მთავარი საინტერესო ნაწილი ის არის რომ 2 თვეში უკვე შეგვიძლია დავინახოთ ის ქვეყანა ჩვენთვის მომგებიანია თუ არა. და ეს არის ის ინდუსტრიები, სადაც ახლა ვართ, თქვენ შეგიძლიათ დაინახოთ ინგლისურად, ქართულად ვინც ვერ ლაპარაკობს, წაიკითხავს და მიხვდება. და ბიზნეს მოდელზე ვიტყვი კიდევ რამდენიმე სიტყვას, რო შეგექმნათ უკეთესი წარმოდგენა. გვაქვს 2 მიმართულება. ერთი მიმართულებაა, რომ მაგალითად კომპანიას შეუძლია განათავსოს თავისი რეკლამა სხვა წერტილებში, როგორც თქვა აეროპორტში ან რომელიმე კაფეში, მისი სეგმენტიდან გამომდინარე, ან მაგალითად კონკრეტულ წერტილს შეუძლია განათავსოს თავისივე რეკლამა. როგორც მაგალითად დანკინონს და ვენდისი თავისივე რეკლამასთან თავსებენ, მაგალითად ბილდმორი თავისივე რეკლამასთან თავსებს და ასე შემდეგ. და დაახლოებით რო შეხედოთ, საქართველოში 30% ჩვენი წერტილების თავისივე რეკლამასთან თავსებს, ხოლო 70% წერტილების გვაძლევს საშუალებას, რომ სხვისი რეკლამები განთავსდეს. და ძირითადად ყველაზე სტრატეგიული წერტილი, დიდი წერტილები გაყიდული გვაქვს 2018 წლის ბოლომდე, ძალიან დიდი მოთხოვნაა. თავიდან ძალიან რთული იყო ბაზარზე რომ დაგვერწმუნებინა კომპანიები რამხელად ეფექტურია Wi-Fi-ის რეკლამა, მაგრამ ეხლა უკვე თითქმის ყველა დიდ კომპანიასთან თანამშრომლობთ, ადგილობრივებთან და საერთაშორისოებთან. ეხლა მინდა კონკრეტულად გადავიდე ჩვენ ერთ-ერთ პროდუქტზე, რაზეც ძალიან მართლა მაინტერესებს თქვენი აზრი, რას ფიქრობთ და ეს პროდუქტი ეხება რესტორნებს, კაფეებს და ბარებს და თუ შეიძლება რომ გადავრთოთ. მოგეთ მომხმარებლებს ჩვენ admin პანელში კატეგორიზაციას ვუკეთებთ 4 კატეგორიად: ახალ მომხმარებლებად, ლოიალურებად, განმეორებად და დაკარგულ მომხმარებლებად. ანუ ჩვენი სისტემა მომხმარებლებს, როგორც კი ვერთებიან Wi-Fi-ს, ან თვის განმავლობაში რამდენჯერ შემოდის მომხმარებელი, შეუძლია კატეგორიზაცია გაუკეთოს და პირდაპირ ასე რომ ვთქვათ, რესტორნის ან კაფის მეპატრონეს მიაწოდოს ინფორმაცია კონკრეტული პერიოდის განმავლობაში რა ხდებოდა მის ობიექტზე. ანუ დეტალურად იცის რომ 31 წლის ფაზაზე შემოვიდა ამდენი ახალი მომხმარებელი, შემდეგ ამ პარამეტრებსაც თვითონ ასე რომ ვთქვათ აყენებს, თქვათ მისთვის ლოიალური მომხმარებელი შეიძლება იყოს თვეში მის დადის 3ჯერ ან 2 თვეში მის დადის 2ჯერ.
ეს ერთი რაც შეეხება სტატისტიკას, ასევე ჩვენ ვაძლევთ საშუალებას მეპატრონეებს შეაგროვონ დეიტაბეისი თავიანთი მომხმარებლების. პირველად მომხმარებელი, როდესაც უერთდება Wi-Fi-ს, უწევთ გაიაროს ავტორიზაცია Facebook-ით, ტელეფონის ნომრით ან იმეილით, გააჩნია რომელიც მისთვის იქნება მოსახერხებელი. ოღონდ ეს მხოლოდ მომხმარებელს უწევს ერთხელ. მარტო ერთხელ, ანუ მეორეჯერ თუ დაბრუნდა იგივე ადგილში ან ჩვენ სხვა წერტილში თუ შევიდა, აღარ უწევს ავტორიზაციის გავლა და ავტომატურად ვიცით, რომ მაგალითად მე ნოდარ ივანიძე შევედი, თქვათ ჰარდრო კაფეში, ვარ ახალი მომხმარებელი, ჰარდრო კაფე მიცის, რომ მე ვარ ნიუ კატეგორიაში და მქვია ნოდარ ივანიძე, ვარ ასაკობრივ ჯგუფში, მაგალითად მამრობითი სქესის, ასაკობრივი ჯგუფი 18-25 და ჩემი იმეილის მისამართი. ეხლა ყველაზე მაგარი სისტემის რაშიც მდგომარეობს, თუ შეიძლება რომ გადავიდეთ შემდეგ სლაიდებზე. კიდევ ერთ შემდეგზე რომ გადავიდეთ. ანუ ეს არის თვითონ რეკლამის ვიზუალი დაახლოებით როგორ ჩანს. ერთით შემდეგზე რომ გადავიდეთ კიდევ თუ შეიძლება. ანუ რეკლამის ვიზუალს თვითონ ჩვენივე ადმინ პანელიდან აწყობს ჩვენი დამკვეთი, არ უწევს ჩვენთან რაღაც გამოგზავნა. ანუ შეუძლია მარტივად შევიდეს ჩვენ საიტზე, დარეგისტრირება თავის ადმინ პანელიდან, ატვირთავს სხვადასხვა ვიზუალებს და თვითონ მართავს თავის კამპანიებს. და თუ რო გადავიდეთ შემდეგზე თუ შეიძლება. ანუ ჩვენ მოვახდინეთ ჩვენ სისტემაში email კამპანიების ინტეგრაციაც და ეს არის ახალი სისტემა, რომელთაც ძალიან გვიამაყება ანუ ჯერ არ გვაქვს კომპანია, ვერ მოვიძიეთ Wi-Fi advertising კომპანია, რომელიც ამას აკეთებს და ვისაც ველაპარაკეთ უცხოეთში ჯერ არ აქვს აკეთებული. ანუ რაში მდგომარეობს მთელი ამ სისტემის ხიბლი. მომხმარებელი შემოვიდა შენ წერტილში, შენ კაფეში მაგალითად, გაიაროს ავტორიზაცია, შევერთა Wi-Fi-ს, საღამოთი ავტომატურად ჩვენი სისტემა დაახვედრებს მადლობის იმეილს ან დამატებით შემოთავაზებას. თითოეული კატეგორიისთვის კაფის ან რესტორნის მეპატრონეს შეუძლია ააწყოს email ტემპლეიტები ჩვენივე სისტემიდან გაუსვლელად და მერე შემდეგ უკვე დეტალურად ღებულობს რეპორტინგს, რომელ კატეგორიას რამდენი email გაეგზავნა, რამდენმა გახსნა, რამდენმა გამოიყენა პრომოკოდი და მოვიდა წერტილში, პირდაპირ შეუძლია განსაზღვროს როი და მაგალითად შეუძლია დააყენოს, რომ სამთოში თუ ვიღაც მომხმარებელი ჩემთან არ ყოფილა, email-მა ავტომატურად გაუგზავნოს უფასო დრინკის და იქნებ ეს ადამიანი უკან მოვიყვანოთ. ანუ მთავარი მიზანი არის ის, რომ ახალი მომხმარებლები კაფის ან რესტორნის მეპატრონემ გახადოს ლოიალურებად, ხოლო დაკარგული მომხმარებელი შევეცადოთ კიდევ მოვიყვანოთ. ანუ სისტემის ხიბლი მდგომარეობს ამაში, ამჟამინდელად Dunkin Donuts, Wendy's, Hard Rock Cafe, Biltmore და ამბასადორი იყენებენ ამ სისტემას, ვინც სატესტოდ აიღეს, ასე რომ ვთქვათ და ძალიან კმაყოფილები არიან. და ლიტვაშიც ამ სისტემას ვყიდით, ანუ კაფეებში და რესტორნებში და მოკლედ თქვენი აზრიც იქნება საინტერესო როგორ მოგწონთ ეს ფიჩერი, ან თუ გექნებოდათ რამე რჩევა ჩვენთან. მადლობა, გისმენთ? დიახ, თქვენზე დიახ, თქვენთან ვიყავით და მოგიყვებით მაგ ისტორიასაც უცებ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემამდე არ ვისმა ინფორმაცია და ძალიან მაინტერესებს და კითხვა არის ჩემი და როგორ შეიძლება დაგიტოვოთ. დიახ. დაგიტოვებ ჩვენ საკოდაკო მონაცემებს Downtown-ს რაც შეეხება ერთ-ერთი პირველი ქსელი იყო, რომელიც ჩვენ სისტემაში ჩაერთო და გვაძლევდა საშუალებას გაგვეშვა სხვისი რეკლამები. უბრალოდ როგორც ყველა სტარტაპს დასაწყისში, ეს იყო 2015-ში, აქვთ ხოლმე რაღაც ტექნიკური პრობლემები, ხშირად ჩვენი რეკლამა ხან არ იხსნებოდა, ხან უჭედაოდა ზოგიერთ დივაისზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მას შემდეგ ძალიან ბევრი განვავითარეთ, ძალიან ბევრი შეიცვალა. ანასთან მქონდა თქვენთან დირექტორი მგონი კონტაქტი და შეგვიძლია ისო განვაახლოთ თანამშრომლობა, ძალიან გამიხარდა რომ აგზავნა და დაგიტოვებ ჩემ კონტაქტებს და შემდეგ უკვე დეტალურად აგიხსნით ამის შესახებ. კითხვები ხო არ გექნებათ კიდევ? ვინმეს? კონი ყველა მიცის ოი შეშესო. გისმენთ? თავარის გარდა მაგათ თავარი რისკი, კი, ძალიან ბევრი გვეკითხება ამ კითხვას. Wi-Fi-ს გამოყენებადობა არის, შემცირება არის ერთ-ერთი მთავარი რისკი, მაგრამ ამაზეც გვაქვს solution და 2019 წლისთვის ინტეგრაცია გვექნება მობილურ ოპერატორებთან 4G-ზე და 3G-ზე. ნალაპარაკები გვაქვს მაგთისთან და ჯეოსელთან და უცხოეთში რამდენიმე ოპერატორთან გვაქვს მოლაპარაკება, რადგან მაგალითად ყაზახეთის მაგალითზე
ისეთი იაფია 4G Wi-Fi-ს რეალურად კაფეებში, ლეპტოპებით თუ არ შედის ადამიანი, ისე არავინ აღარ იყენებს, მარტო თუ აეროპორტში გამოიყენებენ ტურისტები. საქართველოში ეს მოცვენებელი გაცილებით მაღალია, მაგალითად აეროპორტებში გვაქვს 80% გამოყენებადობა, ჩვეულებრივ დასაჯდო კაფეებში დაახლოებით არის 60-დან 55%-მდე, რაც ან 2 წელს მანძილზე ვაკვირდებით და ძალიან არ შემცირებულა, რადგან მობილური ინტერნეტის ფასებიც ძირითადი ვარდნა არ ყოფილა არანაირი. მაგრამ მომავალში გვაქვს ეს გეგმა, რომ 4G-ზეც იქნება ინტეგრაცია ჩვენი სისტემის. გისმენ? ჩამოდი, შეგიძლიათ ჩამოხვიდეთ. იცი რა მაინტერესებს, აი უცხოურ ქვეყნებში რო შედიხართ, იქ ლოკალურად არიან ხოლმე მსგავსი სერვისის პროვაიდერები და თქვენ რაღაც კონკურენტულ შეთავაზებებს ქმნით თუ ისეთ ქვეყნებს ირჩევთ, სადაც მსგავსი კონკურენტი არ მოიძებნება. ანუ პირველ რიგში, როდესაც ვირჩევთ რომელ ქვეყანაში შევიდეთ, ჯერ ხდება ბაზრის მოკვლევა. რა თქმა უნდა, კონკურენტი, ანუ თვითონ Wi-Fi რეკლამის ამოგდება, რაც არის ხო სისტემურად არის ძალიან მარტივი, შეუძლია გააკეთოს ნებისმიერ IT-ს ხელით ჩადოს რაღაც ვიზუალი როუტერში და გააკეთოს, ხო? ყველაზე მთავარი რაც არის, რა მარკეტინგულ გადაწყვეტილებას თავაზობთ ჩვენ კომპანიებს, რომელიც სხვა ჩვენ კონკურენტებს არ აქვთ, ხო? ამიტომ ბაზარს რო ვიკვლევთ, ნახულობთ, შეიძლება იყოს კიდეს კომპანია, მაგალითად ლიტვაში იყო ეს კომპანია, მაგრამ უბრალოდ თავაზობდნენ